დილამშვიდობისა, საქმიანი დილას ვიწყებთ პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. დღეს 18 თებერვალია, 7 საათი და 25 წუთი შესრულდა და ამ დროისათვის თბილისში დაახლოებით -1 გრადუსი ფიქსირდება. Fitch-ის სების პროაქტიულობას ელოდება გაუფასურებული ლარის ნახის შესაკავებლად. Fitch რეიტინგმა საქართველოს გრძელვადიანი საკრედიტო რეიტინგი BBB-ზე დაადასტურა, პროგნოზით სტაბილური. მას პოზიციების საქართველოსთან დაკავშირებით არ გადაუხედავს. სარეიტინგო კომპანია შოკების მოგერიების და ეკონომიკის მდგრადობასთან დაკავშირებით აღნიშნავს ანგარიში ბაზრების დივერსიფიკაციაზე, რამაც განაპირობა რუსეთის ავიაემბარგოს მინიმალური ეფექტი. 2020 წლის იანვარში საქართველოს საზღვაო ნავსადგურების მიერ ჯამურად გადამუშავებულმა კონტეინერების რაოდენობა 56,409 ტეუშია დგინა, რაც 2019 წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ 24,3%-ით მეტია. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით იანვარში რკინიგზის მიერ გადაზიდულმა კონტეინერების რაოდენობამ 6,441 ტეუშია დგინა და ესეც გასული წლის მონაცემს თუ დავადარებთ 28,9%-ით მეტია. რესტორანი ბუდაპეშტის, სასტუმრო ბუდაპეშტის ნაცვლად ინვესტორი თბილისის მერიას კომპრომისულ ვარიანტს თავაზობს და მზად არის უარი თქვას სასტუმროს მშენებლობაზე. სანაცვლოდ კი იღებს ვალდებულებას აღადგინოს 1958 წელს აშენებული რესტორანი ბუდაპეშტი ისტორიული და არსებული მოცულობის და ფასადის შესაბამისად. ინვესტორის განცხადებით ბუდაპეშტის მშენებლობისას არ დაზიანდება არც ერთი ნარგავი და დამატებითი გამწვანება და კეთილმოწყობა მიმდებარე ტერიტორიაზე მისი ვალდებულება იქნება. თბილისის მერი ამ შეთავაზებას უკვე გამოეხმაურა. კახაკალაძე იდეით მოხიბლული არ არის და პოზიციას არ იცვლის. ინვესტორს ადგილ-მონაცვლე ქონება შეეთავაზება. დედაქალაქის მერის განცხადებით ბუდაპეშტის ადგილას არაფრის მშენებლობის უფლება არავის მიეცემა. მთავრობა მთის კურორტების მართვის სისტემის რეფორმირების დასაწყებად მზად არის, მიზანი საკურორტო ზონებში მართვის ეფექტიანობის გაზრდა. ნათია თურნავა ამბობს, რომ პარლამენტი უკვე განიხილავს კანონპროექტს, რომლითაც მეტი უფლებები ეძლევა ადგილობრივ თვითმმართველობებს. მუნიციპალიტეტებს საჭიროების შემთხვევაში ახალი საჯარო სამართლის იურიდიული პირების შექმნა შეეძლებათ. ამას ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში ცვლილებების შესახებ კანონპროექტი გაითვალისწინებს, რომელიც დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომაზე განიხილეს. კანონპროექტის ავტორი ინფრასტრუქტურის სამინისტროა. უწყებაში თავის მხრივ მიაჩნიათ, რომ ადგილობრივ თვითმმართველობებში ახალი სტრუქტურული ერთეულების გამოჩენა მუნიციპალიტეტების მართვის ეფექტიანობას კიდევ უფრო გაზრდის. რა ღვინოს ვახვედრებს სტუმრებს და რას ვუგზავნით ღვინის სამშობლოდან ჩვენებური სასმელის მოყვარულებს. გასული წლის სტატისტიკას და ანალიტიკას თავი TBC კაპიტალმა გუშინ მოუყარა. ბაზრის მიმდინარე მდგომარეობაზე და განვითარების პოტენციალზე სტუმრებთან ერთად დილიდან სტუდიაში უნდა გავაგრძელოთ საუბარი. თორნიკე კორზაია TBC კაპიტალის კვლევების უფროსი და ლევან შავკაციშვილი TBC-ის კორპორატიული კლიენტების მომსახურების დეპარტამენტის ხელმძღვანელი შემოგვიერთებიან. გოგა მელიქიძე კალტენდაგარდის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი კი საერთაშორისო ბირჟების მიმოხილვით შემოგვიერთდება საქმიანი დილის მაყურებლებისათვის. დღესვე სტუდიაში ლაშა ნოდია ურუმაშვილი პარტნიორების პარტნიორი და ნიკოლაუს კაცულასი იქნებიან ჩვენი სტუმრები. გამოეხმაურებით თემას, რომელზეც ერთხელ უკვე ვისაუბრეთ საქმიანი დილის ეთერში. ინვესტორის ინტერესები რამდენად არის დაცული, ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი განსახილველი საკითხი. ცხადია, არ გამოვტოვებთ საინტერესო თემატიკას და სიახლეებს, რომელიც BMG-ს გუნდმა მოგიმზადათ. ეკაც სიმაკურიძე დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ყოველკვირეული მიმოხილვა გელოდებათ უახლოეს საქმიან ეთერებში. დილამშვიდობისა. ბედნიერი სამშაბათი დღე მინდა გისურვოთ ყველას. თან ამბობენ, რომ ხვალიდან დათბება და ყოველ შემთხვევაში გარემოს ეროვნული სააგენტო ასეთ პროგნოზს გვთავაზობს. ამ ინფორმაციას ვერაფრით გადავავადებდი გიორგი საკაძესთან ერთად გიქოს ხოთაშორის დღევანდელი საქმიანი დილის ეთერის თქვენთვის წარმოდგენას. 17-18 თებერვალს აღმოსავლეთ საქართველოს ცალკეულ რაიონში შესაძლოა მცირე ნალექი იყოს და 19-20 თებერვალს უკვე ქვეყნის ტერიტორიის უმეტეს ნაწილზე უნალექო ამინდი გველდება. ჰაერის ტემპერატურა დღის საათებში დაახლოებით 12-დან 17 გრადუსამდე იქნება. აღმოსავლეთ საქართველოში ბარში 10-დან 15 გრადუსამდე მოიმატებს ტემპერატურა. გარემოს ეროვნული სააგენტო ამბობს, რომ თბილისში დღეს 17 თებერვალს მცირე ნალექი შეიძლება იყოს და 8-6 გრადუსი იქნება დაახლოებით. 18-20 თებერვალს კი უმეტესად უნალექო ამინდია მოსალოდნელი და ჰაერი დაახლოებით 12-14 გრადუსიან სითბოს შემოგთავაზებს. სხვათა შორის ამინდის გარკვეულწილად და ალბათ ხშირადაც გავლენას ახდენს
და გაინტერესებთ კითხვაზე პასუხი, რომელ საათზე იღვიძებს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა, ანუ მისი უდიდესი ნაწილი. ამ კითხვაზე პასუხის მიღება სოციალურ კვლევასთან ერთად ერთ ცვლადზე დაკვირვებითაც არის შესაძლებელი და ეს ცვლადი ქვეყანაში ელექტროენერგიის მოხმარებას წარმოადგენს. ნუ გაგიკვირდებათ, ჩვენ დავაკვირდით ამ ცვლადს და გიზიარებთ ის, რაც უკვე BMG-მ რამდენიმე თვის წინ მოამზადა თქვენთვის. ქვეყნის მოსახლეობის გაღვიძების და დაძინების საათების შესახებ ზუსტ მეტიც ფაქტობრივ მონაცემებს ქვეყნის სახელმწიფო ელექტროსისტემა ფლობს. იქნება ეს დილით შუქის ანთება, თქვათ, ტელევიზორის ჩართვა, ყავის ადუღება, სმარტ ტელეფონის დატენვა თუ სხვა აქტივობა, ყველაფერი საჭიროებს ელექტროენერგიას. თუ ელექტროსისტემა უბრალოდ არ არის მზად იმისთვის, რომ დროის მცირე მონაკვეთში მილიონობით მომხმარებელი საკუთარ სახლში სინათლეს აანთებს, მაშინ ქსელმა შეიძლება დატვირთვას ვერ გაუძლოს და ავარიულად გაითიშოს და ამის გამო მაგალითად დილის 7 საათიდან მოყოლებული ქვეყანაში ელექტროენერგიის წარმოება ეტაპობრივად იზრდება. ტემპი ყველაზე მაღალი მაინც დილის 8-დან 9 საათამდეა. შესაბამისად, აი ამ 1 საათის განმავლობაში არის თავმოყრილი ყველაზე მეტი ადამიანის გაღვიძება. დილის 9-დან 10 საათამდე მონაკვეთში იხსნება ქვეყანაში არსებული სამსახურების მნიშვნელოვანი ნაწილი, შესაბამისად, საყოფაცხოვრებო მოხმარებას ამ პერიოდში დაწესებულებების ელექტრომოხმარებაც ემატება. აი პიკურ პერიოდს ელექტრომოხმარება საღამოს 8-დან 9 საათამდე მონაკვეთში აღწევს, რასაც ღამის პიკსაც უწოდებენ და საღამოს 9-დან 10 საათამდე მონაკვეთში კი მოხმარება უკვე ეტაპობრივად შემცირებას იწყებს და სადღაც ასე შენ ხარ ჩემი ბატონი, საღამოს 11 საათიდან შუაღამემდე, ანუ 12 საათამდე მონაკვეთში უკვე ელექტრომოხმარება შედარებით სწრაფადაც მცირდება. საიდან მოდის ელექტროენერგია? იმის გამო, რომ დღის განმავლობაში ელექტროენერგიის მოხმარება ესე დიდი ამპლიტუდებით იცვლება, მისი წარმოებაც ამ ამპლიტუდებს უნდა მიყვებოდეს. წინამძღოლ შემთხვევაში შეიძლება შეიქმნოს ვითარება, როდესაც მიწოდება მოთხოვნაზე ნაკლებია და ელექტროსისტემაში მოულოდნელი დეფიციტი კი ძაბვის ხარისხზე და მთლიანად ქსელზე ნეგატიურ გავლენას მოახდენს. შესაბამისად, ელექტროსისტემა ხელმძღვანელობს იმ პროგნოზებით, რომლებიც აი ამ საათობრივ ჭრილში ელექტრომოხმარების მაჩვენებლებს ასახავს და დღეს საქართველოს ელექტროენერგიაზე მოთხოვნას რამდენიმე წყაროდან იკმაყოფილებს და ივსებს, მათ შორის პირველი ჰიდროენერგეტიკული რესურსებია, მეორე თბოსადგურებია და მათ მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია, მესამეზე კი ამ ბოლო პერიოდში შედარებით მოჭარბებული იმპორტული ელექტროენერგია. აი ამ სამ ძირითად წყაროს შორის ყველაზე მოქნილი მაინც ჰიდროენერგიაა. აი ამ მოქნილობას განაპირობებს ფაქტი, რომ გენერაციის ზრდა და შემცირება ყველაზე ოპერატიულად ჰიდროელექტროსადგურებს შეუძლიათ. თბოსადგურებს კი გამომუშავების მყისიერი ზრდა შემცირება არ შეუძლიათ. იგივე შეიძლება ითქვას ცდიაში იმპორტზეც. აღნიშნულ გარემოებას აი ეს შემდეგი გრაფიკიც ასახავს, რომელიც თქვენთვის გვაქვს მომზადებული და ეს არის ასე ვთქვათ საათობრივ ჭრილში თავიდან ბოლომდე გაწერილი ელექტროენერგიის მოხმარება, რომელიც ელექტროსისტემის და BMG-ის დაკვირვებიდან გამომდინარე გავაკეთეთ და ზუსტად როგორც მოგახსენეთ, ასახავს დღის განმავლობაში ელექტროენერგიის მოხმარების მატებას, რაც პრინციპში უზრუნველყოფს კიდეც დადასტურებულ არათუ ვარაუდს, არამედ დაკვირვებას და შედეგს, როდის იღვიძებს და როდის არის აქტიური საქართველოს მოსახლეობა. დღის განმავლობაში საქართველოს ელექტრომოხმარების მინიმალური მაჩვენებელი მაინც არის დაახლოებით 1300-1400 აღონთ აქ საუბარია მეგავატ საათებზე და ეს ძირითადად დიდი ინდუსტრიული დაწესებულებების, მეტალურგიული ქარხნების საწარმოების, ქიმიური მრეწველობის, სამთო-მოპოვების, რკინიგზის და კიდევ მრავალი სხვა დაწესებულების მიერ მოხმარებული ელექტროენერგიაა და ჯამში სწორედ ისინი შეადგენენ ამ დროს მოხმარების, ასე ვთქვათ, ყველაზე მაღალ ბიჯს. ისე მართლა მოსაკითხი ამბავი არის, როდესაც საუბრობთ მოხმარებაზე და მოთხოვნაზე, რა ხდება საჯარო სამსახურებში და რეალურად როგორ აისახება ელექტროენერგიის მოხმარება, როდის იწყებენ შრომა საქართველოში და იმ ანალიტიკიდან, როცა შოთა ტყეშელაშვილმა მოამზადა, ეს ძალიან საინტერესოდ ჩანდა. გახსოვს ალბათ ირაკლი ღარიბაშვილის მთავრობის ხდომაზე გაცემული განკარგულება, რომ სამსახურში ყველა დილის 9 საათზე უნდა გამოვდიოდეთ, იყო რაღაც შეღავათებზე საუბარი, მათ შორის იმ
გეოგრაფიიდან გამომდინარე, რაც თქვათ, მშობლებს უწევთ თავიანთი შვილების სკოლაში ან ბაღში მისაყვანად. მოვიკითხავთ ამ განკარგულების ბედსაც, საჯარო სამსახურებში სავალდებულო იყო ყოველ შემთხვევაში, რომ 9 საათზე დაწყებულიყო ყველგან სამუშაო და რამდენად აქტიური არის ეს ნორმატიული აქტი, მართლა საინტერესო არის და რამდენად მოხდა მათ შორის სასახვა საგზაო ინფრასტრუქტურაზეც ამ გადაწყვეტილებისა არის თუ არა გადანაწილებული მაგალითად გზაზე გადაადგილების ტემპები და სიჩქარეები ამ სამუშაოს დაწყებიდან გამომდინარე. მოვიკითხოთ, ეჭვი მაქვს დაგვხვდება ისაც დაგვხვდება, მაგრამ მოდი რაღაც სიტყვოთი დაიწყო და ესეთი პროგნოზი გააკეთა გარემოს ეროვნულ სააგენტოზე და მე ცოტა გადაუხვიეთ მე და ანამ და შედარებით დასაბუთებული აღწერილობა დავდეთ, როდის და რომელ საათზე იღვიძებს საქართველოს, ჩვენ მაინც ადრეულად ვაპირებთ გაღვიძებას და ეს კიდე უფრო ადრიანათაც გავაგზავნებთ. მე ცოდნავ ახლა გადაუხვევ ტრადიციული თემებიდან და Forbes-ის კიდევ ერთ მონაგარზე მოგიყვებით, რომელმაც მსოფლიოს ის 10 ყველაზე ძვირადღირებული ხელოვნების ნიმუში გამოაქვეყნა, რომელიც სწორედ ბოლო 10 წლეულის განმავლობაში სხვადასხვა აუქციონებზე თუ პირად გარიგებებში რეკორდულ თანხად გაიყიდა. 2019 წელს ლიდერობას ართმობს კლოდ მონეს 1890-91 წლებში შესრულებული ფერწერული ტილო TV ზვინები ის სოტბიზე 100 მილიონ 700,000 დოლარად გაიყიდა. 2018 წელს კი საუბარია ამადეო მოდელიანის ნამუშევარზე, ნუკოშზე ის სოტბიზეა საუბარი, სადაც მისი გასაყიდი ფასი 129 მილიონი იყო, თუმცა საბოლოოდ ის 157 მილიონ 200,000 დოლარად გაიყიდა. იმავე წელს ყველანაირი რეკორდი მოხსნა ლეონარდო და ვინჩის ნამუშევარმა სალვატორ მუნდი და მან სრული რეკორდი დაამყარა, როცა მისი ნამუშევარი ოღონდ კრისტის აუქციონზე 450 მილიონ დოლარს აჭარბებდა, 450 მილიონ 300,000 დოლარი. სხვათა შორის Forbes-ი წერს, რომ 2016 წელს ყველაზე 2016 წელს ოპრა უინფრი მის საკუთრებაში არსებული გუსტავ კლიმტის ტილო, ადელ ბლოხზე არის საუბარი, მიყიდა ჩინელ კლიენტს 150 მილიონ დოლარად, ეს პირადი გარიგება იყო და 2015 წელს კი Forbes-ი აფიქსირებს 300 მილიონიან გარიგებას უილიამ დე კუნინგის ნამუშევარზე, ინტერჩეინჯზე და ესეც ასე ვთქვათ პირადი გარიგების საფუძველზე მოხდა. ასევე პირადი გარიგების საფუძველზე არის გაყიდული პოლ გოგენის უცნობილესი როდის იქორწინებ ჩემზე და მისმა ღირებულებამ იმ პერიოდში 210 მილიონი დოლარი შეადგინა. 2013 წელს ასევე პირადი გარიგების საფუძველზე არის გაყიდული რევ პაბლო პიკასოსი 155 მილიონ დოლარად. 2012 წელს ყველაზე მაღალი ფასი უფიქსირდება გუსტავ კლიმტს და მის ნახატს 183 მილიონ 800,000 დოლარად. ესეც პირადი გარიგება იყო და რაც შეეხება, 2011 წელს ეს უკვე ბანკოს მოთამაშენი არის, პოლ სეზანის 250 მილიონ დოლარად გაყიდული. 2010-ში კი პაბლო პიკასოს ნახატი Nude Green Leaves and Bust-ი ეს 106.5 მილიონ დოლარად არის გაყიდული და მე კიდევ ერთხელ მინდა გადავწერ ჩვენ საქმიან მაყურებელს, რომ Forbes-მა დათვალა წლის ჭრილში მომხდარი ყველაზე მაღალი ღირებულებების და გარიგებების ნასყიდობები, რომელიც ასე ვთქვათ შედარებით საჯარო იყო, მიუხედავად იმისა, რომ მათი ნაწილი სრულად და თავიდან ბოლომდე იყო, როგორც გითხარით, პირადი გარიგებიდან გამომდინარე შემდგარი ნასყიდობა. კარგი, დავჭეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით ყველა ხელშეკრულება, რომელიც ამერიკის ტერიტორიაზე უცხო ქვეყნის სასარგებლოდ ლობისტურ საქმიანობას ითვალისწინებს საჯაროა, ამიტომაც არ არის ალბათ განსაკუთრებული სირთულე აღმოაჩინოს სხვადასხვა სიახლეები, მათ შორის საქართველოსთან დაკავშირებით. თითეული კონტრაქტის მიზნების, ღირებულების და მოქმედების ვადების შესახებ ინფორმაციას შეერთებული შტატების უცხოური აგენტების რეგისტრაციის ვებგვერდზე ფარაზე არის გამოქვეყნებული და აღნიშნული სისტემის მიხედვით საქართველოს მთავრობამ 2020 წლის 28 იანვარს განაახლა ხელშეკრულება ამერიკულ ლობისტურ კომპანიას Trade Warriors-თან და დოკუმენტს ხელს აწერს საქართველოს ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ნათია მეზურიშვილი. აი ამ დოკუმენტის მიხედვით Trade Warriors მთავრობისგან ყოველთვიურად $10,000 მიიღებს და აი რა წერია ხელშეკრულებაში.
დამკვეთი ქირაობს ფირმას, რომელიც დაეხმარება დამკვეთს ამერიკას საქართველოს ორმხრივი ურთიერთობების გამტკიცების, ორმხრივი ვაჭრობის გაფართოების და ამერიკიდან პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვის, ასევე მედიასა და გავლენიან წრეებთან ურთიერთობების, შესაბამისი ღონისძიებების და შეხვედრების მხარდაჭერასა და საქართველოში მიმდინარე მოვლენებზე ამერიკის ლიდერების ინფორმირების კუთხით. ხელშეკრულების ვადები 2020 წლის 1 იანვრიდან 2020 წლის 31 დეკემბრამდე არის განსაზღვრული და უკანასკნელ პერიოდში შეერთებულ შტატებში ორი ახალი ლობისტური კონტრაქტი დადო მართლმორწმუნე პარტიამ, ქართულმა ოცნება ამერიკულ კომპანია DCI Group-ს თვეში $33,333 გადაუხდის, კონტრაქტის ხანგრძლივობა 2020 წლის 31 ოქტომბრამდეა და კონტრაქტის მიხედვით DCI Group-ის მიზანს, უბრალოდ DCI Group-ის მიზანს, ანუ კონტრაქტორის ოცნებისა წარმოადგენს იმ სახის ინფორმაციის გავრცელება, რომ პარტია ქართული ოცნება საქართველოში დემოკრატიის, მშვიდობის და სტაბილურობის გამტკიცებისთვის იღწვის. ამავე შეთანხმებაში აი ასეთ განმარტებასაც ნახავთ. რეგისტრანტი იმუშავებს, რათა წარმოაჩინოს პარტია ქართული ოცნება, როგორც სანდო და პრაგმატული პარტნიორი დემოკრატიისთვის, მშვიდობისთვის და სტაბილურობისთვის, რომ ის ერთგულია დასავლური ლიბერალური დემოკრატიის იდეების და საქართველო-ამერიკის მჭიდრო პარტნიორული ურთიერთობების. კონტრაქტს ხელს პარლამენტარი ირაკლი კობახიძე აწერს და ეს არ არის ერთადერთი ხელშეკრულება. რამდენიმე დღის წინ ოცნებამ შეერთებულ შტატებში კიდევ ერთი ლობისტური კომპანია Hogan Lovells US LLP დაიქირავა, რომელთანაც გაფორმებული კონტრაქტის ღირებულება $900,000-ია. მაინც განმარტებას მივეყოლებ გიორგი შენი ნებართვით ამ თემას. ლობისტური კომპანიის აქრევებით ცუდი არ არის. ლობიზმში ცუდი არაფერი არ არის. მით უმეტეს საქართველოს შემთხვევაში შტატებში ჩვენი ქვეყნის პოზიციების ზოგადად ურთიერთობების გაუმჯობესებისათვის და ლობისტური კომპანიების გამოყენება ნამდვილად ცუდ პრაქტიკას არ წარმოადგენს. მით უმეტეს დანაშაული არ არის, როგორც ეს ზოგიერთ შემთხვევაში გონიათ ხოლმე. პირიქით, საქართველოს ნამდვილად სჭირდება ლობისტები, რომ რაც შეიძლება მეტად ვიყოთ, მათ შორის საერთაშორისო პლატფორმებზე წარმოდგენილები, მაგრამ ასევე ზოგიერთებს რომ გონიათ, რომ ლობისტები ჯადოქრები არიან და არ არსებულს რეალურად წარმოაჩენენ, ან შეუძლიათ რეალობაზე ვინმეს იძულებით თვალი დაახუჭინონ და ამ უნარების ფლობა შესწინონ, ესეც მწარი შეხედულება. ლობიზმი სრულიად გამჭვირვალე საქმეა. შტატებში ლობიზმი ისეთივე მიღებული პრაქტიკა, როგორც ჩვენთან ამა თუ იმ კომპანიის შესაბამისი PR-ის ან მარკეტინგის სამსახურის მუშაობა. დანაშაული მაშინ დგება, თუ ლობისტი ხარ და ამას უარყოფ, დოკუმენტებს მალავ, ფინანსებს გაუმჭვირვალედ იხდი მომსახურებისათვის, რომელსაც როგორც ინტერესებისა და კავშირებისგან დაცეს ისე წარმოაჩენ და ასე შემდეგ. ხოთა კიდევ უფრო კონკრეტულები რომ ვიყოთ, მთლად ოფიციალურ განმარტებებს ჩავიკითხავ. ლობიზმი გულისხმობს საკანონმდებლო ორგანოსა და სახელმწიფოს მაღალი რანგის ჩინოვნიკებზე ზემოქმედების პრაქტიკას, რომლის მიზანიც არის შესაბამისი ჯგუფების ინტერესების კვალად სახელმწიფო პოლიტიკის განსაზღვრა, გარკვეული კანონპროექტების, სახელმწიფო შეკვეთების, სუბსიდიების მიღება, რელიგიური ან და ქალთა ინტერესების დაცვა და ასე შემდეგ. ჩამონათვალი შეიძლება იყოს ძალიან ბევრი. ამ მიზნით დასავლეთის ქვეყნებში განსაკუთრებით შეერთებულ შტატებში არსებობს სააგენტოების განვითარებული ქსელი, რომელიც გამოხატავს მსხვილი კომპანიების პროფკავშირებისა თუ სხვადასხვა სახის საზოგადოებრივ პოლიტიკური ორგანიზაციების ინტერესებს. ლობისტებაც როგორც წესი ახავთ პროფესიონალი შუამდგომლები, რომლებიც მუშაობენ პოლიტიკისა და პოლიტიკური რეკომენდაციების სფეროში საკონსულტაციო ბიუროებსა და კომპანიებში. ლობისტი შეიძლება იყოს ხელშეკრულებით აყვანილი, ან საკუთარი ინიციატივით წარმოადგენდეს გარკვეულ ინტერესთა ჯგუფს. და ისე ლობისტები მთლად ამერიკის შეერთებულ შტატებშია წარმოშობილი, სადაც 1946 წელს მიღებული იქნა ამასთან დაკავშირებით სპეციალური კანონი. ამას გიორგიც ამბობდა წეღან. პარლამენტზე ზემოქმედება პირადი ან წერილობითი მიმართვებით ან სხვა ხერხებით, მასობრივი პეტიციები, წერილები, პუბლიკაციები, ეს ბოლო ნაწილი კი ნამდვილად ახლოს არის უკვე ჩვენთან, რომელიც ორგანიზებულია რომელიმე ჯგუფის ან კერძო პირების მიერ რომელიმე კანონპროექტის მიღების ან უარყოფის მიზნით. მოკლედ, ლობისტს აქვს უფლება წარადგინოს წინასწარ მომზადებული კანონპროექტი, გასწიოს საკონსულტაციო მომსახურება და ასე შემდეგ. ოღონდ ამ ყველაფერს თავისი სახელი აქვს. ახლა თავი ძალიან რომარ შეგაწყინოთ მოკლე შესვენებისათვის ამინდის პროგნოზსაც უნდა გადავხედოთ რამდენიმე წუთის სხვა ამბებით უკვე საქმიანი დიდი დაგიბრუნდებით ძალიან მალე.
ქართველი შემსრულებლები უცხოურ მუსიკალურ რინგზე. გამარჯვება, მენტორების და აუდიტორიის აღიარება, მოლოდინები და საერთაშორისო კონკურსებში ჩართული მომღერლები. რატომ ვერ ხედავენ პერსპექტივას ახალგაზრდა მუსიკოსები ქართულ შოუ-ბიზნესში და რა შედეგები მოაქვს უცხოურ კონკურსებში მონაწილეობას? ათობით კონკურსის ჩემპიონი ბიგლების სამფლობელო თბილისში. ბეილი, ბლუ, მია, კირა და კიდევ 7 ბიგლი თავისი ლეკვებით დღეს რუბრიკაში ჩვენი 4 ფეხა მეგობრები. რას სვლის ან აკანონებს მშობლების პროფესიები? რაზე გავლენა აქვს ოჯახს შვილებზე, სადაც რამდენიმე თაობა სამედიცინო თუ სახელოვნებო სფეროს ერთგულია. ახალგაზრდები, რომლებმაც ალტერნატიული გზა იპოვეს და საკუთარი პროფესიული არჩევანი გააკეთეს. ინდივიდუალიზმი პროფესიული მემკვიდრეობის პირისპირ ნახეთ პირველამდე. ავტორიტარიზმის არჩევით ქართულმა ოცნებამ წითელი ხაზები გადაკვეთა. არ არის დემოკრატია, არ არის ეროვნული ერთობა. ამის დამკვირვებელი ვერ ვიქნები, ვუბრუნდები აქტიურ პოლიტიკას. საქართველოს მეოთხე პრეზიდენტის პოსტი ტვიტერზე გიორგი მარგველაშვილი არჩევნებამდე თვეებით ადრე ქართულ პოლიტიკაში ბრუნდება. მე დავინახე ქართული ოცნების სრულად ახალი სახე, თოფით ხელში, გაზის ყუმბარებით და ხალხის ქუჩაში დევნით. ეს ჩემი აზრით არის უკვე ძალიან ნაკლად გამოკვეთილი გზა ავტორიტარიზმის ჩამოყალიბებისკენ. რამდენად რეალურია ხმები იმის შესახებ, რომ მარგველაშვილი ლელოში მიდის, სად გაჩერდება საქართველოს მეოთხე პრეზიდენტის გზა, ლელოში თუ სხვა ოპოზიციურ ჯგუფებთან. საღამოს 8-ზე გიორგი მარგველაშვილი მომავალი პოლიტიკური გეგმებით რეაქციაში. პოლიტიკური პლასტენილს არ მგონია რაიმე პრობლემა მქონდეს სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებთან მიკედლების. საჩორის სააკაშვილთანაც ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა უკვე რომ მიგვითითეს და თქვეს რომ ეს არის უკვე წითელი ხაზი. შემოbrundit და ამაზე ყულად უტიფარი პასუხი რომ მათ საერთოდ არაფერი არ ესაქმებათ საქართველოში. ეს უკიდე რატო გვიზღუდა ეხა ვითხარი და 2 საათია დავარშა. ირაკლი შოთაძეც მეორედ მოდის. აი ამის მონახარ თქვენ. აი ამის მონახარ თქვენ. თქვენ ვერ გაგვაჩერეთ. თქვენ მოგმართავთ. ივანიშვილის მონად. ხოლო დახსდა ადამიანს რა უშველის თუ ბუნებამ არ უშველო, რა თქვა მე. რა მოხვება ერთხელ უკვე წასული და ხელახლა მობრუნებული გენპროკურორის მეორედ მოსვლას. კიდე ისწრებოდა გენერალური პროკურორი შოთაც. იძინა ივანიშვილთან გაიმართა გარკვეული თათბირი, სადაც ესწრებოდა ბატონი მამუკა ხაზარაძე და ბრძანდებოდით თქვენ მოქმედი პროკურორის რანგში. არანაირი სტატუსი ფაროსრო. მე საერთოდ ამ შეხვედრას არ უნდა დავსწრებოდი შემთხვევით მეტი ამ შეხვედრაზე. რაში სჭირდება ირაკლი შოთაძის პოლიტიკური რეინკარნაცია ქართულ ოცნებას და მის ლიდერს. რეაქციაში საღამოს 8-ზე მთავარი პოლიტიკური თემები. ერთი გენპროკურორი უზენაესში, მეორე ხელახლა პროკურატურაში, ოპონენტებზე აღძრული საქმეები კი მრავლად ფორსირებულ რეჟიმში. რა დავალება აქვს შოთაძეს? ისევის პროკურორები, ისევის მოსამართლეები, ისევის პოლიციელები, ისევის სისტემა. ყველამ ვიცით ხო რატომაც მოდიხართ. მეორეჯერ, იმიტომ რომ ალბათ თავის დროზე რაღაცა კარგად შეასრულეთ ეს ფუნქციები. რა დამსახურებისთვის უნდა აირჩიოს პარლამენტმა ირაკლი შოთაძე მეორედ? ყველა კითხვაზე გაგეცემათ პასუხი. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ, სადაც ჭირდებით და იქ, სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი, გავლენების მიღმა.
მოვლენების შუაგულში. ლამაზი, ჭკვიანი, უშიშარი, ეძებს დამნაშავეებს და საყვარელ ადამიანს სერიოზული ურთიერთობისთვის. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით. საღამოს 6 საათზე. მარინ დელტრემი. დეტექტიურ სერიალში ალის ნევერი. TV პირველის ეთერში. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი ერთ-ერთი მოწინავე იქნება, ეს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ თქვა. ეკონომიკის მინისტრი ევროპის აეროპორტების საერთაშორისო საბჭოს მიერ გამოქვეყნებულ რეიტინგს გამოეხმაურა ამ კომენტარით. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი აღნიშნავს, რომ ტურიზმის სამინისტრო შექმნის ინიციატივა ამ ეტაპზე არ განიხილება. პროგრამის 100 საინვესტიციო შეთავაზება ბიზნესს სასარგებლო წიაღისეულის ახალი კომპონენტის დაანონსებიდან დღემდე საბადოების სრუკა, რომელიც წიაღის ეროვნული სააგენტოს ვებგვერდზეა განთავსებული, 3000-ზე მეტმა ადამიანმა მოინახულა. რეგიონებში ახალგაზრდული ორგანიზაციების გაძლიერების და არაფორმალური განათლების განვითარებისათვის 1 მილიონი ლარის მოცულობის საგრანტო კონკურსი გამოცხადდება. საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატასთან არსებული საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრის გამგეობის ახალი თავმჯდომარე და წევრები ყავს. გამგეობის წევრებმა პირველ სხდომაზე თავმჯდომარედ პალატის პრეზიდენტი გიორგი პერტაია და მის მოადგილედ გამგეობის ახლად არჩეული წევრი ინვესტორთა საბჭოს მდივანი გიორგი ჩერქეზიშვილი აირჩიეს. PAG-ში რეაბილიტაციის და კრედიტორთა კოლექტიური დაკმაყოფილების შესახებ კანონის პროექტი განიხილეს. სოციალურ ქსელებში აჟიოტაჟი კი გადაიარა, მაგრამ კორონავირუსის საფრთხის გამო რეალურად ჩინეთის ეკონომიკა დიდ ზარალშია და არა მხოლოდ ჩინეთის ეკონომიკა. ცოტა ამბები ისევ ეპიდემიასთან დაკავშირებით მაქვს დღეს მოსაყოლი. ცნობილი ავტოკონცერნი Nissan იაპონიაში მანქანების წარმოებას აჩერებს, რადგან კომპანია ჩინეთიდან ავტონაწილების შემოტანას ვეღარ ახერხებს. კომპანია შეჩერებული აქვს მანქანის ორი მოდელის, Serenas და X-Trail-ის წარმოება. ამასთან დაკავშირებით BBC აღნიშნავს, რომ კორონავირუსის გამო მსოფლიოში ცნობილი სხვა საწარმოებიც შესაძლებელია ანალოგიურ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ, რადგან საწარმოების უმეტესობაში წარმოების პროცესი ჯერაც არ არის განახლებული. გასულ კვირას ჩინეთის გარეთ მდებარე საწარმოებში წარმოება დროებით შეაჩერა Hyundai-მ და Fiat Chrysler-მა. Hubei's პროვინციაში მდებარე მანქანის ნაწილების მწარმოებელი ქარხნების გახსნა გასული კვირის ორშაბათს იგეგმებოდა ჯერ კიდევ, მაგრამ ბოლო მონაცემებით ქარხნების უმეტესობა კვლავ დახურულია. ჩინეთის მთავრობამ ამავე დროს კორონავირუსთან საბრძოლოდ ახალი სტრატეგია შეიმუშავა და ქვეყნის ცენტრალური ბანკის ინიციატივით პრევენციისათვის საეჭვო ფულის კუპიურებს განადგურებენ ან დეზინფექციას ჩაუტარებენ. ჩინეთის სახალხო ბანკის მიერ დაანონსებული ეს ღონისძიება ეპიდემიის შეჩერებისთვის არის გადაწყვეტილი. ხელისუფლების მიერ გავრცელებულ განცხადებაში იმასაც წაიკითხავთ, რომ ყველა ჩინურმა ბანკმა არსებული კუპიურების დეზინფექცია სპეციალური ულტრაწითელი გამოსხივებით უნდა მოახდინოს, შემდეგ კი უკვე 14 დღის განმავლობაში დაასაწყობოს, ვიდრე მიმოქცევაში ჩაუშვებს. რაც შეეხება საავადმყოფოებსა და მაღაზიებში მიმოქცევაში არსებულ ფულს, მას ცენტრალურ ბანკში გააგზავნიან, მაღალი რისკის მქონე კუპიურები კი შესაძლოა გაწმენდის ნაცვლად უბრალოდ განადგურდეს. ახალი ვირუსის შესახებ ბევრი ახალი ინფორმაცია ცნობილი არ არის, თუმცა როგორც ჩანს, ის ორგანიზმის გარეთ რამდენიმე საათი ცოცხლობს, ამიტომ ჩინეთში ვირუსის გავრცელების ადგილებში სისტემატურად ხდება მაგალითად ლიფტების ღილაკების, კარის სახელურობის და სხვა ხშირი შეხების წერტილების წმენდა და დეზინფექცია. ყველაფერში პოზიტივის ნახვა შეიძლება და 8G-ს ამბავმა გუშინ მაგალითად კარგად გამახალისა, ესეც ვირუსთან არის დაკავშირებული. ავსტრალიელი წყვილი საკროიზო გემზე კორონავირუსის ეპიდემიის გამო იმყოფება, თუმცა კარანტინის მიუხედავად მათი განწყობა როგორც ჩანს მაინც კარგად არის შენარჩუნებული და მეტიც ღვინო პირდაპირ დრონით თავიანთ კაიუტაში შეუკვეთეს. იანმა და დევიდ ბლინსკინებმა, რომლებიც ავსტრალიის შტატიდან კუინზლენდიდან არიან, საკუთარი მოწყენილობის შესახებ ინტერნეტ სივრცეში დაიწყეს ინფორმაციების გაზიარება, ერთგვარი ვლოგების თუ ბლოგების განთავსება და ერთი კვირა ბრილიანტის პრინცესას გემზე გამოკეტილები სხვადასხვა ინფორმაციას გვიზიარებენ. ამჟამად ეს გემი ტოკიოს ერთ-ერთ სანაპიროზე მდებარეობს. პირბადებით გადაღებული სურათი მათ Facebook-ზე განათავსეს და იქვე მიაწერეს, რომ კარანტინის გამო რჩებიან ამ კრუიზის გემზე, თუმცა თავს კარგად გრძნობენ და დაახლოებით 4 დღეში ერთხელ გემბანზე გასეირნების 1 საათით უფლებასაც აძლევენ. მიუხედავად
მიუხედავად იმისა, რომ ამ წყვილს ოკეანის ხედი ჰქონდათ თავის კაიუტიდან და ამის უკმაყოფილოები დიდად არ არიან, აღმოჩნდა, რომ ზღვა უკვე მომაბეზრებელი არის და ახლა ღვინოს სჭირდებოდათ. წყვილმა გადაწყვიტა, რომ Naked Wine Club-ს დაკავშირებოდა და 2 ბოთლი ღვინო შეეკვეთათ პირდაპირ კაბინეტში და თანაც დრონით. თვითონ წერენ ასეთ რაღაცას, რომ Naked Wine Club-ი დაუჯერებლები ხართო, პირველი წვეთი ახლახანს გავსინჯეთ, მადლობა ღმერთს დრონებისათვის და იაპონიის სანაპიროს დაცვას, რომელიც ვერ მიხვდა რა ჯანდაბა ხდებოდაო. თან ეს ახლა კარგად გულმოსული ავტორის ინტონაციით წარმოიდგინეთ და ცუდი ამბავი ნამდვილად არ არის. კომპანიამაც მე მგონი მშვენიერი რეკლამა გაიგეთა მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ბრილიანტის პრინცესაზე 3700 მგზავრი კარანტინის რეჟიმში ჯერ კიდევ რჩება და 8 დღის განმავლობაში მოუწევთ ასაყოფნას. ხოთაშორის ამერიკელი მგზავრები სახელმწიფო დეპარტამენტმა მოახერხა და გამოიყვანა ამ საკრუიზო გემიდან. ეს ყველაფერი კი ფილმის სცენარს უფრო გავს, თითქოს რეალურ ფაქტებთან მას კავშირი არ აქვს, მაგრამ ეს არის ის რეალობა, რაშიც იმყოფებიან ეს ადამიანები და ჯერ კიდევ დაჭირდებათ საკარანტინო რეჟიმში დარჩენა იმის გამო, რომ ამ ვირუსს გაუმკლავდნენ. ჩვენც მე მგონი საინტერესო ამბებს არ მოგვაკლევენ. ახლა ადგილობრივ ამბებს უნდა მიუბრუნდეთ. საერთაშორისო სარეიტინგო კომპანია Fitch-მა საქართველოს სუვერენული საკრედიტო რეიტინგი BB დონეზე, ხოლო პერსპექტივა სტაბილურ მაჩვენებელზე დაადასტურა. ამ კომპანიის შეფასებით, საქართველოს სუვერენული რეიტინგი BB კატეგორიის ქვეყნების მედიანურ მაჩვენებელთან შედარებით არის გამყარებული, მაღალი მართლობის ხარისხით, მიმზიდველი საინვესტიციო და ბიზნეს გარემოთი და რეგიონული შოკებისადმი მაკროეკონომიკური მდგრადობით. საქართველოს ეკონომიკური პოლიტიკა კი Fitch-ის მხრიდან მხარდაჭერილია საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ აღნიშნულია ესეც. თუმცა ქვეყანაში არსებული ეკონომიკური ვითარება ამ დროისათვის მის შემდგომ საფეხურზე ზრდისთვის საკმარისი არ არის, წაიკითხავთ ანგარიში. Fitch-ის მიხედვით რეიტინგის ძლიერი ფაქტორია ის, რომ საქართველოს ეკონომიკა ინარჩუნებს მდგრადობას საგარეო შოკების მიმართ და 2019 წელს ეკონომიკური ზრდა მოსაოდნელზე მაღალი იყო. ისიც აღსანიშნია, რომ 2020 წლისათვის Fitch-ის საპროგნოზო მაჩვენებელი BB კატეგორიის ქვეყნების ბოლო 5 წლის საშუალო ეკონომიკური ზრდის 4.2%-იან მაჩვენებელზე მეტი იქნება. ამ ანგარიშის თანახმად საქართველოს ძირითადი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნები აზერბაიჯანი, რუსეთი და თურქეთი იგულისხმება სუსტი ეკონომიკური ზრდის მიუხედავად ექსპორტი ზრდას აჩვენებს, რასაც ხელი საექსპორტო ბაზრების დივერსიფიკაციამ და გაცვლითი კურსის გაუფასურებამ შეუწყო. ამასთან მიმდინარე ანგარიშის დეფიციტმა მთლიანში და პროდუქტთან მიმართებით ისტორიულ მინიმუმს მიაღწია და Fitch-ის შეფასებით 2019 წელს 4.5% დააფიქსირა, რასაც ხელი სავაჭრო ბალანსის გაუმჯობესებამ შეუწყო. ისევ Fitch-ის შეფასებას თუ ჩავხედავთ, 2020 წელს მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი მთლიანში და პროდუქტთან 4.1% უნდა იყოს და 2021-ში 4.2%. მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი სრულად დაფინანსდება წმინდა პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მდგრადი დონით, რომელიც სარეიტინგო კომპანიის შეფასებით საშუალო მთლიანი შიდა პროდუქტის 5%-ის ფარგლებში იქნება, აღნიშნავს სარეიტინგო სააგენტო და ამავე ანგარიში ნახავთ, რომ ფისკალური მაჩვენებლები შეესაბამება მათი შეფასებით საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამებით განსაზღვრულ სამიზნე მაჩვენებლებს. დეფიციტმა გასულ წელს 2.2% შეადგინა, რაც BB კატეგორიის ქვეყნების მედიანურ მაჩვენებელზე ნაკლებია. ამასთან საქართველოს საბანკო სექტორი ჯანსაღი და კარგად კაპიტალიზებულია, აღნიშნავს სააგენტო. გამოწვევის მიუხედავად, რომლებიც ამ სარეიტინგო კომპანიის ანგარიში სავალუტო ფონდთან არსებული პროგრამის გაგრძელება 2021 წლის აპრილამდე ხელშეუწყობს ეკონომიკური პოლიტიკისადმი სანდოობის შენარჩუნებას და სტრუქტურული რეფორმების განხორციელებას საარჩევნო პროცესის პარალელურად. რეიტინგის თანახმად, საგარეო მოწყობილობის შემდგომი შემცირება ეკონომიკური ზრდის მაღალი დონე, მაკროეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნების პარალელურად და ფისკალური კონსოლიდაცია პოზიტიურ გავლენას რეიტინგის შემდგომ შეფასებაზე მოახდენს. ეს ყველაფერი შეგიძლიათ უფრო დეტალურად Fitch-ის დასკვნის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციაში წაიკითხოთ. გუშინ ამასთან დაკავშირებით სიახლეები ეკონომიკის სამინისტრომაც გაგვიზიარა. სხვათა შორის ეკონომიკის სამინისტროსთვის და მისი მუშაობისათვის არანაკლებ საინტერესო ამბავი არის ის, რომ საგარეო ვალის შემცირება შეგვიძლია აღვნიშნოთ 1 თებერვლისათვის უცხოელი კრედიტორების მიმართ 5 მილიარდ 660
$150 მილიონი მართებდა საქართველოს. ეს არის 63,200,000-ით ნაკლები, ვიდრე 2019 წლის ბოლოს ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით 2020 წლის პირველ თვეში ქვეყანაში $6,700,000 ცესხი შემოვიდა, ძირი თანხის დაფარვისათვის 34,520,000 იყო გადახდილი. ცესხის მომსახურებისათვის კი 12,180,000 შიდა ვალი გაიზარდა, ზრდა იყო 39,480,000 ლარით განსაზღვრული. ქვეყანას 4,198 მილიონი ლარის შიდა ვალი აქვს. თვლიანობაში სახელმწიფო ვალი ისტორიული ვალის გამოკლებით შეადგენს 20,620 მილიონ ლარს. მოკლედ, ასეთი ამბები გვაქვს ამ დროისათვის. ახლა უკვე სიახლეებთან დაკავშირებით ვიდრე გადავინაცვლებდეთ, კიდევ ერთ ამბავზე უნდა მოგიყვეთ. დედაქალაქის მთავრობას საარბიტრაჟო დავა აქვს. გრძელვადიანი სასამართლო, უბრალოდ აცილებული აქვს თავიდან გრძელვადიანი სასამართლო პროცესისაგან, თავის არიდება კი $4,300,000 დაგვიჯდა. ზუსტად ამდენი გადავიხადეთ City Park-ის სასარგებლოდ, რომელმაც დავა რამდენიმე დღის წინ შეწყვიტა. ამ ფასად დედაქალაქის მთავრობის ინფორმაციით სახელმწიფომ კომპანიის ტექნიკაც უნდა გადმოიბაროს, თუმცა კიდევ დამატებით ექნება სავარაუდოდ გარკვეული თანხები გასაღები იმისათვის, რომ შემდეგ ეს სტრუქტურა მართოს. თუმცა, როგორც ჩანს, გაყიდვას ამ კომპანიისას არ აპირებენ. რატომ გადავიხადეთ დაახლოებით $12 მილიონ-ზე მეტი ამ კომპანიის სასარგებლოდ, რომელთან დაკავშირებითაც დედაქალაქის მერიაში კონტრაქტის შეწყვეტისას ამბობდნენ, რომ მათ არაფერი ვალდებულება არ ექნებოდა და ლარსაც არ გადაიხდიდნენ. ნინი ლონკურაშვილი არგოვდა ამ თემას და ვნახოთ სიუჟეტი. City Park-მა თბილისის მერიასთან დავა შეწყვიტა. მერიას $4,300,000 ამერიკული დოლარის გადახდა უწევს, რაც ლარებში 12 მილიონს აჭარბებს. შედეგად მერიამ City Park-ის კუთვნილი მატერიალური აქტივები მიიღო. კომპანია City Park-მა სასამართლოში წარდგენილი საჩივრის უკან გახმობაზე მიიღო გადაწყვეტილება და უარი განაცხადა საარბიტრაჟო დავაზე. რატომ არ აწყობს მერიას საარბიტრაჟო დავაზე წასვლა და უღირს $4 მილიონ-ზე მეტის გადახდა? საკითხზე საქმიან დილას თბილისის მერი კახა კალაძე პასუხობს. რატომ არ გაყევით საარბიტრაჟო დავაზე, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გქონდათ გარანტიები მოგების, ხო? და რატომ გადაწყვეტეთ სანაცვლოდ თანხის გადახდა, ასევე მაინტერესებს? ასე იგი, რაც შეეხება გარიგებას, მორიგებას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. არბიტრაჟში წასვლა ეს გარკვეულ ხარჯებთან იყო დაკავშირებული, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, მოვიგებდით, წავაგებდით, გარკვეულ ხარჯებთან იყო დაკავშირებული. ამ ეტაპზე ჩვენ არ გეგმავთ გაყიდვას, ოპერირებას უწევს თბილისის სატრანსპორტო კომპანია. უკვე გასაგებია, რომ City Park-თან ხელშეკრულება შეწყდა და არც მერია გეგმავს აქტივების გაყიდვას. გადმობარებული ტექნიკა და ჯარიმები მუნიციპალიტეტში რჩება. როგორც კალაძე ამბობს, ეს თანხა ბიუჯეტიდან არ დაიხარჯება. მაშინ როგორ იხდის დედაქალაქი ვალს, რომელიც 12 მილიონს ცდება და ამას ემატება იმ აქტივების ღირებულებაც, რომლის გადმობარებასაც მერია გეგმავს. 22 მილიონი ლარი შემოსავალი მივიღეთ და ამ თანხებიდან იქნება გაღებული ეს $4,300,000. აქტივის ღირებულება არ ვიცი, ხა დღეს რომ გავყიდოთ, დღეს შესაძლებელია დაახლოებით 15-20 მილიონი მინიმუმ მივიღოთ შემოსავალი ამ აქტივებიდან. City Park-თან დადებული ხელშეკრულება თბილისის მერიამ 2018 წლის 10 აპრილს შეწყვიტა და ოპერირება თბილისი პარკინგმა განაგრძო. 2 წელიწადში კი პარკირების სისტემიდან თბილისის მერიამ შემოსავლის სახით 22 მილიონი ლარი მიიღო. რა შეიცვალა დედაქალაქის პარკირების სისტემაში მას შემდეგ, რაც City Park-ი ბაზრიდან გავიდა. თამაზ რობაქიძე თბილისის სატრანსპორტო კომპანიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი გვეუბნება, რომ პარკინგის სისტემაში დიდი ცვლილება არ მომხდარა. ჯარიმებისა და სატრანსპორტო საშუალებების გადაყვანის საფასური იგივე დარჩა. 2 წლის განმავლობაში დაიხაზა საპარკინგო ადგილები და გაუმჯობესდა სერვისი. საშვის ღირებულება, ჯარიმის რაოდენობა, ეს ყველაფერი რჩებოდა იგივე. ჩვენ უბრალოდ დაგვევალა, რომ მოგვეწყო და გაგვევითარებია ინფრასტრუქტურა, რაზეც თბილისის სატრანსპორტო კომპანიამ აქტიურად დაიწყო მუშაობა, კერძოდ მას შემდეგ რაც გადმოიბარეთ, უკვე სადღაც 26,000 კვადრატულ მეტრამდე პარკინგის ადგილი არის დახაზული თავიდან, ასევე გამოცვლილი არის დაახლოებით 12,000-მდე საგზაო ნიშნები და დგარები, რომელიც არის City Park-ი, რომელიც არის ამ პარკინგის ტერიტორიაზე. შეგახსენებთ, რომ თბილისის მერიამ კომპანია City Park-ს 2007 წელს გაუფორმა ექსკლუზიური ხელშეკრულება, რომლის ვადაც 2025 წელს გადიოდა.
ხელშეკრულების გაწყვეტის შემთხვევაში მერიას City Park-ისათვის 25 მილიონი ლარის გადახდის ვალდებულება ეკისრებოდა. თბილისის მერიის ახალმა მენეჯმენტმა 2018 წლის 10 აპრილს კომპანია City Park-ს ხელშეკრულება შეუწყვიტა, რისი მიზეზიც გახდა კომპანიის მხრიდან ნაკისრი ვალდებულებების დარღვევა. კომპანიასა და თბილისის მუნიციპალიტეტს შორის მიღწეული იქნა ოპტიმალური შეთანხმება, რომლის მიხედვით თბილისის სატრანსპორტო კომპანიამ აიღო ვალდებულება პარკირების სისტემის მართვიდან მიღებული შემოსავლებიდან City Park-ს 4.3 მილიონი ამერიკული დოლარი გადაუხადოს. თავის მხრივ კომპანიამ უარი განაცხადა დავაზე და აიღო ვალდებულება, რომ მის კუთვნილებაში არსებული აქტივები თბილისის სატრანსპორტო კომპანიას გადასცეს. თბილისის პარკინგის თემაზე კიდევ ბევრს ვისაუბრებთ. მერიას აქვს თავისი საქმიანი არგუმენტები ამ თემასთან დაკავშირებით, თუ რატო გადაწყვიტა პირობის შეცვლა და დავასთან დაკავშირებით მორიგებაზე წასვლა. ალბათ მორიგებასაც აქვს თავისი ფასი, თუმცა ჩვენ ამ შემთხვევაში როგორც გადასახადის განმხილველებმა უნდა ვიცოდეთ ყველა დეტალი აღნიშნულ გადაწყვეტილებაზე, რასაც კიდევ დამატებით მოვიკითხავთ. მანამდე კი მინდა რომ ისევ დაუბრუნდეთ რეიტინგების თემას. ამ შემთხვევაში არის საუბარი რეიტინგებზე, რომელსაც Forbes-ი აქვეყნებს 2019 წელს საუბარია დედამიწის და პლანეტის იმ ქვეყნებზე და იმ ქვეყნების მოსახლეობებზე, რომელიც ყველაზე მეტად გამდიდრდა და მიუხედავად იმისა, რომ მაღალშემოსავლიანი ქვეყნების ეკონომიკა პროცენტულად ამ შემთხვევაში ისე შთამბეჭდავად აღარ იზრდება და ამისი ძალიან ბევრი მიზეზი არის დაწყებული უკვე მაღალი შემოსავლების საბაზო ეფექტისა და მოსახლეობის კლებაც. ერთ მოსახლეზე რეალური შემოსავალი ცხადია ამ ქვეყნებში გაცილებით უფრო სწრაფად იზრდება ვიდრე განვითარებად ქვეყნებში და კაკი, მოდი მე მგონი დროა რომ უკვე დავიწყოთ, რომელი ქვეყნის მოსახლეობა გამდიდრდა 2019 წელს ყველაზე მეტად. თემაზე შემოგვიერთდნენ ნინი ლონგურაშვილი, ლევან თაღიაშვილი, მარიამ ადამია და სწორედ მათთან ერთად ვიწყებთ საქმიანი დილის ამ ბლოგს დილამშვიდობის და გისმენთ. დილამშვიდობის გიორგი, რაც შეეხება ჩაშლილად ქვეყნებს, გეტყვით რომ ერთი წლის მანძილზე ყველაზე მეტად მსოფლიოს მასშტაბით გამდიდრდა ირლანდია, რომლის ეკონომიკა 4.3%-ით გაიზარდა, კელტური ვეფხვის ინფლაციამ დაახლოებით 1.4% შეადგინა, ხოლო ერთ მოსახლეზე წლიური რეალური შემოსავალი 2.73 PPP დოლარით გაიზარდა და ამ მაჩვენებლით ის გასულ წელს მსოფლიოში პირველი იყო. ირლანდია ევროპაში საუკეთესო ადგილია ბიზნესის საკეთებლადაც, რასაც წლების მონაცემების ადასტურებს, ამიტომაც სხვადასხვა კომპანიებს წარმოება სწორედ ირლანდიაში გადმოაქვთ. 2019 წელს უნგრეთის ეკონომიკა 4.6%-ით გაიზარდა, ინფლაციამ დაახლოებით 3% შეადგინა, ერთსულ მოსახლეზე წლიური რეალური შემოსავალი კი 1365 PPP დოლარით გაიზარდა. მაღალშემოსავლიანი ქვეყნებისთვის ეს ეკონომიკური ზრდა ნამდვილად კარგი მაჩვენებელია. უნგრეთი მაღალკვალიფიციური სამუშაო ძალითაც გამოირჩევა, განსაკუთრებით განვითარებულია საექსპორტო წარმოება, რომელიც იმპორტს აჭარბებს. ქვეყანას ექსპორტის 80%-მდე ევროკავშირში გაქვს. 2019 წელს უნგრეთში ერთ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი 29723 PPP დოლარი იყო და ამ მაჩვენებლით მსოფლიოში 44 ადგილი ეკავა. 2019 წელს ასევე ლიეტუვას ეკონომიკა 3.4%-ით გაიზარდა, ინფლაციამ დაახლოებით 2.4% შეადგინა ერთსულ მოსახლეზე. რეალური წლიური შემოსავალი 1299 PPP დოლარით გაიზარდა. ეკონომიკის ზრდის პარალელურად ლიეტუვას მოსახლეობის რაოდენობა მცირდება, რაც ერთ მოსახლეზე შემოსავლის ზრდის ტემპს აჩქარებს. მისი ეკონომიკის 68% მომსახურების სექტორზე მოდის, ინვესტიციების 95%-ს კი ევროკავშირის ქვეყნებისაგან იღებს. 2019 წელს ლიეტუვაში ერთ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი 32041 PPP დოლარი იყო და ამ მაჩვენებლით მსოფლიოში 51 ადგილი ეკავა. ჩვენს რეიტინგში რიგით მეოთხე ქვეყანა მალტაა, სადაც 2019 წელს ერთ მოსახლეზე საშუალო წლიური რეალური შემოსავალი 1.214 PPP დოლარით გაიზარდა, რაც ეკონომიკის 5.1%-იან ზრდამ განაპირობა. შესაბამისად, ამ მაჩვენებლით ის რეიტინგში, როგორც აღვნიშნე, მეოთხე პოზიციაზე დასახელდა, ხოლო მალტა ფინანსური და ტურისტული ცენტრი რომ არის, აქედან გამომდინარე ერთ სულ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი 41.386 PPP დოლარი იყო და ამ მაჩვენებლით ის მსოფლიოში 26 ადგილს იკავებს. 2019 წელს პოლონეთში ერთ სულ მოსახლეზე საშუალო წლიური რეალური შემოსავალი
შემოსავალი 1048 ppb დოლარით გაიზარდა, რაც ეკონომიკის 4%-იან მას ზრდამ და დაბალმა ინფლაციამ განაპირობა. პოლონეთის ეკონომიკა 600 მილიარდ დოლარზე მეტია და მსოფლიოში სიდიდით მე-20 ადგილს იკავებს. ქვეყანა აღმოსავლეთ ევროპის სამრეწველო ცენტრია, მაღალ დონეზეა განვითარებული საბანკო სექტორით. 2019 წელს პოლონეთში ერთსულ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი 29587 დოლარი იყო და ამაჩვენებლით მან 45 ადგილი დაიკავა. ასევე 2019 წელს ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა 2.4%-ით, ერთსულ მოსახლეზე შემოსავალი კი 980 ppb ამერიკული დოლარით გაიზარდა. 2018 წელთან შედარებით გასულ წელს შტატების ეკონომიკის ზრდის ტემპი შენელდა, მაგრამ 2.4%-იანი ზრდა კი შემოსავლის მნიშვნელოვან მატებას იწვევს. ბოლო წლებში ამერიკის ეკონომიკის ზრდას განსაკუთრებით უწყობს ხელს საინვესტიციო მიმზიდველობის ზრდა და ტექნოლოგიური კომპანიების წარმატებები. 2019 წელს შეერთებულ შტატებში ერთ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი 46844 ppb დოლარი იყო და ამ მაჩვენებლით მსოფლიოში მე-10 ადგილი დაიკავა. ასევე გამდიდრდა ესტონეთიც, სადაც 2019 წელს ერთსულ მოსახლეზე საშუალო წლიური შემოსავალი 959 ppb დოლარით გაიზარდა, რაც ეკონომიკის 3.2%-იანმა ზრდამ და დაბალმა ინფლაციამ განაპირობა. ესტონეთი ევროზონის წევრი ქვეყანაა, რომელიც ევროკავშირში ყველაზე დაბალი სახელმწიფო ვალითა და დაბალანსებული ბიუჯეტით გამოირჩევა. ამასთან მაღალ დონეზეა განვითარებული ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენება. 2019 წელს ესტონეთში ერთ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი 31.301 ppb დოლარი იყო და ამ მაჩვენებლით მსოფლიოში 53 ადგილს იკავებს. რუმინეთზე უნდა გადავიდეთ, სადაც ერთ მოსახლეზე საშუალო წლიური შემოსავალი 942 დოლარით გაიზარდა, რაც ძირითადად ეკონომიკის 4%-იანმა ზრდამ განაპირობა. რუმინეთის ეკონომიკა ბოლო წლებში ევროკავშირის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკაა, რასაც ხელს ევროკავშირის ქვეყნებში ექსპორტისა და შიდა მოხმარების ზრდა უწყობს. 2019 წელს რუმინეთში ერთ მოსახლეზე საშუალო შემოსავალმა 24453 ppb დოლარი შეადგინა და ამ მაჩვენებლით 58 ადგილი დაიკავა. სლოვენიაში კი ერთ მოსახლეზე 2019 წელს საშუალო წლიური რეალური შემოსავალი 931 ppb დოლარით გაიზარდა, რაც ეკონომიკის 2.9%-იანმა ზრდამ და დაბალმა ინფლაციამ განაპირობა. გასულ წელს ეკონომიკის ზრდას განსაკუთრებით შეუწყო ხელი ექსპორტისა და ინვესტიციების ზრდამ. 2019 წელს სლოვენიაში ერთ მოსახლეზე საშუალო შემოსავალმა 33569 ppb ამერიკული დოლარი შეადგინა და ამ მაჩვენებლით მსოფლიოში მან მე-40 ადგილი დაიკავა. და ბოლოს მე-10 ადგილს იკავებს ჩინეთი. 2019 წელს აქ ერთ მოსახლეზე საშუალო წლიური რეალური შემოსავალი 930 დოლარით გაიზარდა, რაც ეკონომიკის 1.6%-იანმა ზრდამ და დაბალმა ინფლაციამ განაპირობა. ჩინეთის ეკონომიკა 1978 წლიდან მოყოლებული დღემდე მაღალი ტემპით იზრდება და ქვეყანა თანდათან უახლოვდება მდიდარი ქვეყნების ჯგუფს. 2019 წელს ჩინეთში ერთ მოსახლეზე საშუალო შემოსავალმა 17.27 ppb დოლარი შეადგინა და ამ მაჩვენებლით ის მსოფლიოში 73 ადგილზე იყო, თუმცა ცხადია, რომ კორონავირუსის შედეგად ეს ტენდენცია მიმდინარე წელს შეიცვლება. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. Forbes-ი კი აუცილებლად შემდეგ წელსაც შემოგთავაზებს მსგავს რეიტინგს. მადლობა მარიამს, ლევანს და ნინის. საინტერესო სიახლეებს Forbes-ისგან უახლოეს მომავალში წვდებით და ბევრ საინტერესო რეიტინგს, რომელსაც BMG-ის გუნდის წევრებიც გაგიზიარებენ. ჩვენ კი ახლა უკვე ბიზნეს სიახლეების იმ ნაწილზე უნდა გადავიდეთ, რომელიც BMG-მ თქვენთვის მოამზადეთ. მოდი გადავხედოთ ამბებს. რაზა ბოხუამ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თანამდებობა დატოვა. უწყებაში ამბობენ, რომ ბოხუამ თანამდებობა პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა, ვინ შეცვლის მას სამინისტროში ამაზე ჯერჯერობით არ საუბრობენ. ეკონომიკის მინისტრი აღნიშნავს, რომ ანაკლის პროექტში შეერთებული შტატების კომპანიების ამერიკელი ან ევროპელი ინვესტორის ჩართვას ყველანაირად მიესალმებიან და მხარს დაუჭერენ. აპიტალის ბუფერის შესაქმნელად ტერა ბანკი წელს უვადო ბონდების გამოშვებას და საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებთან სუბორდინირებული სესხის მოზიდვას აანონსებს. ბანკის აქტივებმა 1 მილიარდ დოლარს გადააჭერბა, მოგება 20 მილიონი იყო, საცალო სეგმენტზე ბანკის დეპოზიტები 33%-ით არის გაზრდილი. სასამართლო პროცესების გაჭიანურება, სამშენებლო ნებართვები და საბანკო გარანტიები. ეს ის პრობლემებია, რომელთაც ქართულ და თურქ ბიზნესმენთა ასოციაციის თავმჯდომარე ოსმან თურანის განმარტებით თურქი ინვესტორები საქართველოში აწყდებიან. თურანი ამბობს, რომ ყველაზე მტკივნეული თურქი ინვესტორებისათვის საბანკო გარანტიების საკითხია, რადგან თურქეთში მიღებული გარანტიები საქართველოში ააჭრის. მისივე თქმით, ასოციაციის წევრები და თურქი ინვესტორები ვერ იღებენ საბანკო გარანტიებს, რადგან თურქეთიდან მიღებულ გარანტიას აქ არ აღიარებენ და ეს საკმაოდ მტკივნეულია.
კახეთში ლაგოდეხის რაიონში თხილის ახალი პლანტაციის გაშენება იწყება. ეს BMG-სთან კახეთის გუბერნატორმა ირაკლი ქადაგიშვილმა თქვა, წელს ლაგოდეხში თხილის პლანტაციების გაშენება დაახლოებით 600 ჰექტარზე იგეგმება. პერსპექტივაში იქ თხილის გადამამუშავებელი საწარმოს მშენებლობაც არის, აღნიშნავს ქადაგიშვილი. საქსტატის წინასწარი მონაცემებით აქვე გეტყვით, რომ გასულ წელს საქართველოსთან 66,696,800 დოლარის ღირებულების თხილის და სხვა კაკლის ექსპორტი დაფიქსირდა, რაც 2018 წლის მაჩვენებელს 4.5%-ით ჩამორჩება. ახალგაზრდობის სააგენტო 1 მილიონი ლარის საგრატო კონკურსს აცხადებს. მილიონიანი ფონდი საქართველოს 10-ვე რეგიონზე თანაბრად განაწილდება და 20-30-მდე თითოეულ რეგიონში დაახლოებით 2-დან 3 ახალგაზრდულ ორგანიზაციაზე დაფინანსება გაიცემა. ინიციატივა ახალგაზრდობის სააგენტოს სამწლიანი რეფორმის ფარგლებში არის, რომელიც ევროპული მოდელით შეიქმნა. კონკურსის მიმდინარეობის ახალგაზრდობის სააგენტოს რეგიონული საინფორმაციო ტურნეც არის დაგეგმილი და ინდივიდუალური საინფორმაციო შეხვედრებიც გაიმართა. რაც ძირითადად Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე ანონსის შემდეგ მოხდება. ამავე გვერდზე ახალგაზრდობის სააგენტო თემის ირგვლივ დასმულ ყველა კითხვაზე პასუხის გაცემისათვის გამოთქვამს ატყოფნას. როგორ იზრდება საქართველო 2020 წლისათვის და როგორი არის სამზადისი მსოფლიოს ყველაზე მასშტაბური ტურისტული გამოფენა ბაზრობის სამასპინძლოდ. ამასთან დაკავშირებით მარიამ ქრივიშვილმა გუშინ მედიისათვის და საზოგადოებისათვის გამართა პრეზენტაცია. გამოფენაზე მასპინძელი ქვეყნის სტატუსის მოპოვებასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი სიახლე იყო დაანონსებული. ამ სტატუსთან ერთად კი საქართველოს 37 მილიონი ევროს მარკეტინგული მხარდაჭერა და მილიარდიან აუდიტორიაზე წვდომის შესაძლებლობა ექნება. გამოფენას ყოველწლიურად 180-ზე მეტი ქვეყნის წარმომადგენელი სტუმრობს. ტურიზმის ადმინისტრაციის ინფორმაციით, ITB ბერლინზე მასპინძელ ქვეყნად გამოცხადების შემდეგ თითო ქვეყანაში შემოსული ვიზიტორების ზრდამ საშუალოდ 130%-ს მიაღწია. ჩვენ გვექნება პირდაპირ წვდომა 1 მილიარდიან აუდიტორიაზე და ეს არის უპრეცედენტოდ მაღალი შესაძლებლობა ჩვენი კერძო სექტორისთვის, ისევე როგორც ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ერთად გადავაბიჯებთ აბსოლუტურად ახალ ტურიზმის ერაში, რომელიც ჩვენ ქვეყანას მოუტანს ძალიან ბევრ ევროკავშირის მოგზაურს, ისევე როგორც ისეთი სტრატეგიული ქვეყნებიდან, რაშიც ჩვენი ქვეყანა წლებია უკვე ინვესტირებას აკეთებს. საჯარო სექტორის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები აუცილებლად ადეკვატური უნდა იყოს არსებულ ბაზართან და მოცემულობასთან. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ძალიან დაეხმარება ტურიზმისა და საავიაციო სექტორს პრეზენტაბილურად წარმოადგინონ საკუთარი პროდუქტები, დახვეწონ, იმუშაონ. 2 წელი გვაქვს მოსამზადებელი პერიოდი, რაც მეტად მიუთითებს, რომ ორგანიზებულად შევხვდებით. ITB-ზე როგორც იცით, უამრავი ტუროპერატორი იქნება და ტურისტული სექტორის წარმომადგენელი და შესაბამისად ჩვენი კერძო სექტორისთვისაც ეს ძალიან დიდი მნიშვნელობის ღონისძიება, რადგან საშუალება მოგვეცემა ყველას, მათ შორის საჭირო ჯგუფის წარმომადგენლებსაც, რომ მივიღოთ მონაწილეობა აღნიშნულ ღონისძიებაში ბერლინში და კიდევ უფრო მეტი ტურისტი მოვიზიდოთ ჩვენს ქვეყანაში. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი ერთ-ერთი მოწინავე იქნება, ეს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ განაცხადა. მინისტრი ევროპის აეროპორტების საერთაშორისო საბჭოს მიერ გამოქვეყნებულ რეიტინგს გამოეხმაურა ასე, რომლის თანახმადაც ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი მგზავრების რაოდენობის ზრდით ევროპაში მეორე პოზიციაზეა. ძალიან საპატიოა, რომ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი, რომელიც სახელმწიფოს მენეჯმენტის ქვეშ რჩება, ასე ვთქვათ, არის ესეთი წარმატებული, მართლა ძალიან მაღალი არის ტემპი ზრდის მგზავრთნაკადის და ამას ხელი შეუწყო ჩვენმა პოლიტიკამ, მათ შორის დაბალბიუჯეტიანი კომპანიების შემოყვანის და არსებული დაბალბიუჯეტიანი კომპანიების ფრენების გაფართოების თვალსაზრისით. თქვენ იცით, რომ რაინერი შემოვიყვანეთ 2019 წელს, ვიზერმა პრაქტიკულად გააორმაგა თავისი პირდაპირი ფრენები ევროპისკენ და ეს არის სწორედ აი ამის შედეგი. ჩვენ წელს შემოდგომაზე ვამთავრებთ ახალი ტერმინალის მშენებლობას და ინფრასტრუქტურულადაც ქუთაისის აეროპორტი იქნება ერთ-ერთი მოწინავე. ეკონომიკის მინისტრი ამბობდა, რომ მზადყოფნა არსებობს ის კურორტების რეფორმებისა და მთავრობის საკანონმდებლო ინიციატივას კიდევ ერთხელ გამოეხმაურა ის ამ კომენტარში. მან აღნიშნა, რომ კანონს, რომელსაც პარლამენტი განიხილავს, ადგილობრივ თვითმმართველობებს უფრო მეტი ინიციატივის და მეტი უფლებების გამოყენების შესაძლებლობის მიცემა შეუძლია. მათ შორის მენეჯმენტ კომპანიების შექმნის თვალსაზრისით, რომლებიც ადგილზე კიდევ უფრო აქტიურები უნდა იყვნენ.
მთის კურორტების მართვის სისტემის რეფორმირება. თქვენ იცით, რომ პარლამენტი განიხილავს კანონს, რომლის მიხედვითაც უფრო მეტი ინიციატივის უფლება და უფრო მეტი უფლებები ეძლევა ადგილობრივ თვითმმართველობებს, მათ შორის მენეჯმენტ კომპანიების შექმნის თვალსაზრისით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აქ უფრო მეტად დეცენტრალიზაციის გზით წავალთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თუნდაც ინფრასტრუქტურული საკითხია და პრობლემა, რომელიც გაცილებით უკეთ ჩანს ადგილიდან და იქ ადგილზე უფრო სწრაფად წყდება, ვიდრე ჩვენ ამას თბილისიდან გადავწყოთ. აქედან გამომდინარე, არ გამოვრიცხავ რეფორმირებას ამ დარგის და პირიქით მუშაობ. სჭირდება თუ არა საქართველოს ტურიზმის სამინისტრო ამ ინიციატივით რამდენიმე დღის წინ ავიაციის ექსპერტი თამარ თანდაშვილი გამოვიდა და სწორედ ეს იყო კიდევ ერთი თემა, რასთან დაკავშირებითაც ეკონომიკის მინისტრის პასუხი მოვისმინეთ. ნათია თურნავას თქმით, ტურიზმის სექტორში ერთი ფანჯრის პრინციპი მუშაობს და ეს ბევრად გაამარტივებდა საქმეს ინვესტორებთან, ასევე ადგილობრივ ბიზნესთან მუშაობაში. ეკონომიკის მინისტრი იმასაც აღნიშნავს, რომ ახლა ტურიზმის სამინისტროზე მსჯელობა არ მიმდინარეობს, თუმცა საინტერესო ინიციატივად მიაჩნია. მე ვფიქრობ, რომ კერძო სექტორისთვის უფრო მარტივი იქნება ერთი ინსტიტუციასთან თანამშრომლობა, რაც უფრო ეფექტური იქნება მართვის თვალსაზრისით, შეამცირებს ხარჯებს, სხვადასხვა ინსტიტუციებს აღარ ექნებათ სხვადასხვა მიზნები, ამოცანები, ბიუჯეტის ხარჯვის განსხვავებული ფორმატები. ერთიანი სისტემით შესაძლებელია უფრო ეფექტურად იმართოს, იმიტომ რომ იზრდება ეს ინდუსტრია, მეტი გამოწვევები აქვს. ამ წუთში მიუხედავად იმისა, რომ ეს ინიციატივა არ იხილება, ასე ვთქვათ, მე რასაც უყურებ და ისე ვითარდება ჩვენი ტურისტული ინდუსტრია, რომ ნამდვილად ეკონომიკის სამინისტროს მაგივრად რომ ტურიზმის სამინისტრო ვიყოთ, თლათ უკეთესი იქნება. მე პირადად ივესალმები. 2019 წელს საქართველოს აეროპორტებში ყველაზე მეტი ავიარეისი ქართულმა ავიაკომპანიამ Georgian Airways-მა განახორციელა. Avianews-ი საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრის შესაბამისი სამსახურის სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციაზე დაყრდნობით წერს, რომ 2019 წლის განმავლობაში აეროპორტებში განხორციელებული მოფრენა-გაფრენის მიხედვით ამ მაჩვენებლებით სწორედ Georgian Airways-ია ლიდერი და სააგენტოს მონაცემებითვე ლიდერთა რეიტინგში მეორე პოზიციაზე Wizz არია, მესამეზე კი Turkish Airways-ი. 2019 წელს საქართველოს პირდაპირ საჰაერო მიმოსვლა მსოფლიოს სხვადასხვა 83 პუნქტის მიმართულებით ჰქონდა. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით 2019 წელს სამგზავრო საჰაერო მიმოსვლა ხორციელდებოდა 83 მიმართულებით და ეს მაჩვენებელი 12%-ით მეტია 2018 წელს განხორციელებულ პირდაპირ ავიარეისებთან მიმართებაში. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მონაცემებით 2017-ში საქართველოსთან სამგზავრო საჰაერო მიმოსვლა სულ მსოფლიოს 62 პუნქტში ხორციელდებოდა 2018-ში 74-ში, 2019 წელს კი 83 მიმართულებით. ეს სტატისტიკური მაჩვენებლები აღნიშნავს, რომ 2019 წელს 2017-თან შედარებით მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში პირდაპირ ავიამიმოსვლა 34%-იან ზრდას აჩვენებს. Lexi Arena Georgiasათვის მიწის ნაკვეთის უსასყიდლოდ გადაცემის მოთხოვნით ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიას ქონების ეროვნულმა სააგენტომ მიმართა. მერიამ შესაბამისი განკარგულების პროექტი მოამზადა, რომელიც სხდომაზე ოზურგეთის საკრებულომ უნდა დაამტკიცოს. პროექტის მიხედვით მოთხოვნილი მიწის ნაკვეთს მუნიციპალიტეტი ქონების ეროვნულ სააგენტოს გადასცემს შემდგომში მისი Lexi Arena Georgiasათვის გადაცემის მიზნით. Lexi Arena Georgiam ორი მიწის ნაკვეთი ჯამში 4226 კვადრატული მეტრი მოითხოვა, თუმცა განკარგულების პროექტში საუბარი არ არის იმაზე, თუ რა პირობით ითხოვს მიწის ნაკვეთის უსასყიდლოდ გადაცემას ის მუნიციპალიტეტისაგან. Lexi Arena Georgia სახელმწიფო შეკოსილა, რომელიც 100%-ით მმართველი საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროა. საკონცერტო დარბაზი ოზურგეთის სოფელ შეკვეთილში მდებარეობს. ეს ამ დროის სიახლეები კიდევ ბევრ საინტერესო თემას მიუბრუნდებით. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით 2019 წელს საქართველოსთან მსოფლიოს 53 ქვეყანაში 94 მილიონამდე ბოთლი ღვინოა ექსპორტირებული, რაც 2018 წლის რაოდენობას 9%-ით აღემატება და დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელიც არის. ექსპორტირებული ღვინის ღირებულება კი 240 მილიონი დოლარი იყო, რაც 2018 წლის იგივე მონაცემებს თუ შევადარებთ 17%-იან მატებაზე მეტყველებს. ბაზრის მდგომარეობაზე, ტენდენციებზე, პოტენციალზე და ასე შემდეგ TBC კაპიტალმა გუშინ ვრცელი პრეზენტაცია წარადგინა, რომლის დეტალებზეც სულ რამდენიმე წუთში უკვე სტუმრებთან ერთად უნდა გავაგრძელოთ საუბარი. თორნიკე კორძაია, TBC კაპიტალის კვლევის უფროსი და ლევან შავკაციშვილი, TBC-ის კორპორატიული კლიენტების მომსახურების დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთებიან რამდენიმე წუთში საქმე ენდილის ეთერში დაგველოდეთ.
იცი, საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. გადასვლური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. მიიღე და გააგზავნე ამანათი საქართველოს პოსტით საუკეთესო ფასად. საბერძნეთი 1 კილოგრამი 1.5 ევრო, იტალია 1 კილოგრამი 2 ევროდან, ესპანეთი 1 კილოგრამი 3 ევროდან. ყოველთვის შეგიძლია გაუგზავნო განსაკუთრებული ამანათი საყვარელ ადამიანებს. საქართველოს პოსტა ემიგრანტებისთვის. მთელი დღე ღამე ულიმიტო მობილური ინტერნეტი მხოლოდ ერთლარად. ჩაირთე პაკეტი აპლიკაციით MyMakti ან კოდით PIPKI 243 დიეზი OK. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდი სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. ავტორიტარიზმის არჩევით ქართულმა ოცნებამ წითელი ხაზები გადაკვეთა. არ არის დემოკრატია, არ არის ეროვნული ერთობა. ამის დამკვირვებელი ვერ ვიქნები, ვუბრუნდები აქტიურ პოლიტიკას. საქართველოს მეოთხე პრეზიდენტის პოსტი ტვიტერზე გიორგი მარგველაშვილი არჩევნებამდე თვეებით ადრე ქართულ პოლიტიკაში ბრუნდება. მე დავინახე ქართული ოცნების სრულიად ახალი სახე. თოფით ხელში, გაზის ყუმბარებით და ხალხის ქუჩაში დევნით. ეს ჩემი აზრით არის უკვე ძალიან ნათლად გამოკვეთილი გზა ავტორიტარიზმის ჩამოყალიბებისკენ. რამდენად რეალურია ხმები იმის შესახებ, რომ მარგველაშვილი ლელოში მიდის, სად გაჩერდება საქართველოს მეოთხე პრეზიდენტის გზა ლელოში თუ სხვა ოპოზიციურ ჯგუფებთან. საღამოს 8-ზე გიორგი მარგველაშვილი მომავალი პოლიტიკური გეგმებით რეაქციაში. პოლიტიკური პლასტენილს არ მგონია რაიმე პრობლემა კონდეს სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებთან მიკედლების. მათ შორის სააკაშვილთანაც. ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა უკვე რომ მიგვითითეს და თქვეს რომ ეს არის უკვე წითელი ხაზი. შემობრუნდით. და ამაზე უულად უტიფარი პასუხი რომ მათ საერთოდ არაფერი არ ესაქმებათ საქართველოში. ხერხულ კიდე რატო გვიზღუდა ეხა ვითხარი და 2 საათია გავარდა. ირაკლი შოთაძეც მეორედ მოდის. აი ამის მონახარ თქვენ. აი ამის მონახარ თქვენ. თქვენ ვერ გაგვაჩერეთ. თქვენ მოგმართავთ. ივანიშვილის მონად. ხოლო დახსდა ადამიანს რა უშველის თუ ბუნებამც არ უშველა, რა თქმა უნდა. რა მოხდება ერთხელ უკვე წასული და ხელახლა მობრუნებული გენპროკურორის მეორედ მოსვლას. კიდეც თვითესწრებოდა გენერალური პროკურორი შოთაძე. ბიძინა ივანიშვილთან გაიმართა გარკვეული თათბირი, სადაც ესწრებოდა ბატონი მამუკა ხაზარაძე და ბრძანდებოდი თქვენ მოქმედი პროკურორის რანგში. არანაირი სტატუსი ფაროსრო. მე საერთოდ ამ შეხვედრას არ უნდა დავსწრებოდი შემთხვევით მოვხდი ამ შეხვედრაზე. რაში სჭირდება ირაკლი შოთაძის პოლიტიკური რეინკარნაცია ქართულ ოცნებას და მის ლიდერს. რეაქციაში საღამოს 8-ზე მთავარი პოლიტიკური თემები. ერთი გენპროკურორი უზენაესში, მეორე ხელახლა პროკურატურაში ოპონენტებზე აღძრული საქმეები კი მრავლად ფორსირებულ რეჟიმში. რა დავალება აქვს შოთაძეს? ისევის პროკურორები, ისევის მოსამართლეები, ისევის პოლიციელები, ისევის სისტემა, ყველამ ვიცით ხო რატომაც მოდიხართ. მეორეჯერ, იმიტომ რომ ალბათ თავის დროზე რაღაცა კარგად შეასრულეთ ეს ფუნქციები. რა დამსახურებისთვის უნდა აირჩიოს პარლამენტმა ირაკლი შოთაძე მეორედ? ყველა კითხვაზე გაგეცემათ პასუხი.
ქართული ღვინის ახალ ბაზრებზე ექსპორტის დის დადებითი ტენდენცია შეინიშნება, თუმცა ერთეულ ბაზრებზე დამოკიდებულება ჯერ კიდევ მაინც დიდი არის. ამასთან დაკავშირებით TBC კაპიტალის ღვინის სექტორის კვლევაშიც არის საუბარი, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა. თბილისის ღვინის მუზეუმის კარი პირველად სწორედ TBC-სა და Made in ჯგუფის პარტნიორობისათვის გაიღო და ოფიციალურ გახსნამდე რამდენიმე კვირით ადრე TBC კაპიტალის ღონისძიებას უმასპინძლა. ბაზრის მიმდინარე მდგომარეობაზე და განვითარების პოტენციალზე დეტალები თათია ჩაფიჩაძის სიუჟეტში უნდა ვნახოთ, მალე კი სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით. 2019 წელს ღვინის ჯამური ექსპორტის მოცულობა 2018 წელთან შედარებით თანხობრივად 13.2%-ით გაიზარდა და 222.9 მილიონი დოლარი შეადგინა. TBC კაპიტალის კვლევის თანახმად ქართული ღვინის ახალ ბაზრებზე ექსპორტის ზრდის დადებითი ტენდენცია შეინიშნება, თუმცა დამოკიდებულება ერთეულ ბაზრებზე ჯერ კიდევ დიდია. პრეზენტაციაზე TBC მამ ინდუსტრიაში მოღვაწე კომპანიებსა და მეწარმეებს ბაზრის მიმდინარე მდგომარეობაზე, უახლოეს მონაცემებსა და სექტორის განვითარების პოტენციალზე ინფორმაცია მიაწოდა. ღვინის და ალკოჰოლური სასმელების წარმოების დაფინანსებაში TBC-ის წილი 40%-ს აღემატება, ხოლო ამ სექტორში ბრუნვაში 50% შეადგენს. შესაბამისად, ჩვენ ვართ ძალიან აქტიურები, ეს არის პრიორიტეტული დარგი. TBC-ში არის დიდი ინფორმაცია, რომელიც დაგროვდა გასული წლების განმავლობაში და გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი მიგნებები გაგვეზიარებინა როგორც ინდუსტრიის არსებული მოთამაშეებისათვის, ასევე დაინტერესებული პოტენციური ინვესტორებისათვის. საინტერესო არის ჩვენთვის ის, რომ თანდათანობით საქართველოს როლი ამმართველებით იზრდება, მეტი და მეტი ექსპორტი ხდება ქართული ღვინის, მაგრამ ჩვენი მიგნებები ალბათ არის ის, რომ საქართველოს გააჩნია ძალიან დიდი პოტენციალი, როგორც მოცულობაში გაზარდოს, ასევე ხარისხობრივად უკეთესი ღვინოები აწარმოოს, დივერსიფიკაცია იკეთდება, მაგრამ ვფიქრობთ, რომ საშუალოვადიან პერსპექტივაში საჭირო არის კიდევ უფრო ქვეყნების მიმართ გაიზარდოს დივერსიფიკაცია, რაც რა თქმა უნდა ამ ინდუსტრიის ამ დარგის კიდევ უფრო სტაბილურობას ხელს შეუწყობს. რუსეთის ბაზარზე 61%-იანი დამოკიდებულების მიუხედავად კვლევის ავტორები ფიქრობენ, რომ ქართული ღვინის ექსპორტისთვის საინტერესო ბაზრებს გერმანია, ამერიკის შეერთებული შტატები, ჩინეთი, იაპონია და პოლონეთი წარმოადგენს. მათთან სწორი კომუნიკაციისა და მარკეტინგის დახმარებით კი ევროპაში ქართულ ღვინოზე მოთხოვნის ზრდა სავსებით რეალისტურია. ესეთეს ქვეყნების წილი და რეგიონის ქვეყნების წილი 82%-ზე ადის ჩვენი მთელი იმპორტის, ექსპორტის უпроსწორად. მაგრამ ასევე მაგალითად კარგი მაჩვენებელია ის, რომ ევროკავშირის წილის ზრდა არის ბოლო წლების მანძილზე 2005 წლიდან დღემდე საშუალოდ 16% იზრდებოდა ევროკავშირში ექსპორტი, ჩინეთში ექსპორტი კიდევ უფრო სწრაფად იზრდება და მიუხედავად იმისა, რომ პატარა წილები არის ჯერჯერობით, ამის ზრდის გაგრძელების მოლოდინი გვაქვს. TBC კაპიტალის კვლევის თანახმად ღვინის წარმოების მესამედი ოჯახურ მეღვინეობებს უკავიათ, თუმცა ურბანიზაციისა და ფორმალური წარმოების ზრდის პარალელურად მომავალში ოჯახური მეურნეობების წილის კლებაა მოსალოდნელი. თბილღვინოს დირექტორის შეფასებით მთავარი რისკი ქართულ ღვინოსთან მიმართებით ხარისხის შენარჩუნებას უკავშირდება. არის რისკი, რომ ქართული მეღვინეობა დაუშვათ არ გადავიდეს იაფასიანი ღვინის წარმოებელი ქვეყნის რეპუტაციაში, რის საშუალებაც რეალურად არის, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოცულობები უფრო დაბალფასიან სეგმენტში არის, ასე ვთქვათ, ექსპორტირებული. ამიტომ ის ჩვენი ისტორიული, ასე ვთქვათ, სინამდვილე, რომ ვართ ღვინის სამშობლო, ის ჩვენი ჯიშები და დღევანდელი, ასე ვთქვათ, მაღალხარისხოვანი მეღვინეობა, მთელი კომპანიები არიან ორიენტირებული მხოლოდ და მხოლოდ ხარისხიან მეღვინეობაზე, ეს არის ქართული ღვინის მომავალი. სექტორის წინსვლის ერთ-ერთ გზად TBC კაპიტალში ორგანიზებული მევენახეობების ზრდა და ვენახების გამსხვილება მიაჩნიათ. ამ ეტაპზე საქართველოში 1 ჰექტარ ვენახზე საშუალოდ 5.2 ტონა ყურძენი მოდის, მსხვილი კომპანიების მოსავლიანობა კი 8-9 ტონას შეადგენს. ის ძირითადი დასკვნები, რაც გაკეთდა კვლევის შედეგად, მე ვიტყოდი, რომ მეტნაკლებად ჩვენთვის ცნობილი იყო, მაგალითად, ერთ-ერთი უმთავრესი გამოწვევა, რაც არის, ეს არის ბაზრების დივერსიფიცირება და რაც შეიძლება ნაკლებად ჩამოკიდება ერთ რომელიღაც კონკრეტულ ბაზარზე. თუმცა კვლევის შედეგებმა ისიც აჩვენა, მე მგონი დამეთანხმებით, რომ დარგი სწორად ვითარდება. ღვინის სექტორის კვლევის პრეზენტაცია TBC-მ თბილისის ღვინის მუზეუმში გამართა, რომლის კარიც მათთვის ოფიციალურ გახსნამდე რამდენიმე კვირით ადრე გაიღო. სწორედ დაანონსებული სტუმრები თორნიკე კერძაია, რომელმაც წარადგინა გუშინდელი კვლევა, იგი TBC კაპიტალის კვლევების მიმართულების ხელმძღვანელია და კვლევების უფროსია და ლევან შავკაციშვილი TBC-ის კორპორატიული კლიენტების მომსახურების დეპარტამენტის უფროსი გვერდებიან დილიდან და ხსნიან საქმიანი დილის და 18 თებერვლის ეთერს. მოგესალმებით, მეგობრებო, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა. ლევან, გამომდინარე იქიდან, რომ
თემა მთლიანობაში ღვინის სექტორს და ინდუსტრიას ეძღვნება, ვისარგებლებ თქვენი ჩვენთან სტუდიაში ყოფნით და მე არ მომეცა საშუალება ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში, რომ 2019 წლის შედეგებზე და ერთგვარ მონაგარზე კორპორატიული სექტორის მიმართულებით ზრდაზე მესაუბრა ჩემს რესპონდენტებთან და მინდა პირველი კითხვა ამასთან დაკავშირებით დავსვა. როგორი იყო 2019 წელი ზოგადად ამ მიმართულებით, როგორი იზრდებოდა სექტორიც და მთლიანად ეკონომიკაც სექტორთან მიმართებაში უნისონში. მადლობა გიორგი. 2019 წელი ზოგადად კორპორატიული დაკრედიტებისთვის ძალიან წარმატებული წელი იყო ქართული საბანკო სისტემისთვის. განსაკუთრებით TBC-ისთვის, TBC რჩება ზოგადად და იკავებს ისევ ლიდერის პოზიციას ყველა პარამეტრებით და განსაკუთრებით კორპორატიულ სეგმენტში. კორპორატიულ სეგმენტში 2018-დან 19 წლამდე გავიზარდეთ 37%-ით, ბაზარი გაიზარდა 29%-ით, რაც ნიშნავს, რომ ჩვენი პოზიციები კიდევ გავიმყარეთ. თანხობრივად 37%-იანი ზრდა გადაითარგმნება 1.3 მილიარდ ლარში დაკრედიტების ნაწილში დიახ და რაც შეეხება ძირითად პარამეტრებს კორპორატიულ სეგმენტში ჩვენი ბაზრისწილი სასესხო პორტფელის არის 53% და სავაჭრო დაფინანსების ნაწილში, გარანტიების ნაწილში გადავაჭარბეთ 50%-ს, რაც ხას უსმევს ჩვენი ბანკის ლიდერის პოზიციას საერთაშორისო დაკრედიტების და სავაჭრო დაფინანსებაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ გარკვეული პროგნოზები 2020 წელთან დაკავშირებით არის ტემპებთან მიმართებაში. წინაპირობა ლევან იძლევა რაიმეს ის რომ ზრდა შენელდება ან პირიქით მინიმუმ იგივე შენარჩუნდება, თქვენ როგორი განცდა გაქვთ და მოლოდინები? ხო, მე მგონი წორთული კითხვა 20-20 და ჩვენ დასვი გეგმებით, მოკლედ ძალიან პოპულარული გახდა ეს ყველა არჩევნებს ელოდება და მე ვფიქრობ რაღაც უფრო ბოდიში ინგლისურში თქვა რაღაც business as usual გახდა უკვე ჩვენ ქვეყანაში არჩევნები და მე მგონი ჩვენ მაინც პოზიტიურად უყურებთ ამ წელს და ველოდებით დასს. ძალიან კარგი. ბაზრისგან არის მოთხოვნა ამ მიმართულებით მათ შორის იგივე ვენახების თუ ღვინის კომპანიების მხრიდან ზრდის ნაწილზე, ანუ გვაქვს რესურსი რომ კიდევ უფრო მეტი გავიტანოთ ბაზრებზე? კი ბატონო, აი თორნიკე უფრო დეტალურად გვეტყვის თვითონ ღვინის სექტორის დასთან და პროგნოზთან დაკავშირებით, თუმცა 2018 წელი ძალიან წარმატებული იყო ქართული მეღვინეობისათვის და აგრეთვე 2019-ის და უგონია რომ 2020-იც აგრეთვე წარმატებულად მიყვება ამას. ძალიან TBC-ის კონტრიბუცია მაინტერესებს ლევან, სანამ თორნიკესთან გადავალ. TBC საკმაოდ აქტიურად არის ჩართული ღვინის ინდუსტრიის დაფინანსებაში. როგორ არის TBC აქ წარმოდგენილი? პრინციპში აქაც ეს სექტორი TBC-ისთვის ტრადიციულად და ისტორიულად ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება იყო, რაც აისახება ჩვენს წილს, ბაზრის წილში. ბრუნვების მიხედვით ჩვენ ვარაუდობთ, რომ 50%-ზე მეტი ბრუნვები ჩვენი ბანკის, ასე ვთქვათ, არხებით გადის, რაც შეეხება დაკრედიტებას მხოლოდ ღვინის ნაწილში ვარაუდობთ და ჩვენი გათვლებით არის, რომ დაახლოებით 55% იყო, რაც დაახლოებით 100-120 მილიონ ლარში გადაითარგმნება ჯამურ სასესხო პორტფელში. რაც შეეხება უფრო საინტერესო და არასასესხო ტერმინოლოგიით რო ახსნა ჩვენი კონტრიბუცია რა იყო, ბოლოს 3 წლის მანძილზე ჩვენ დავაფინანსეთ 300 ჰექტარზე ვენახების გაშენება, 150,000 ტონა ყურძნის გადამუშავება და 100 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიციას შეუწყეთ ხელი საინვესტიციო პროექტების, ასე ვთქვათ, დაფინანსებაში. ფორმირებაზე უკვე. კი ბატონო. გასაგებია. კი ბატონო, კარგი. ლევან, დაგიბრუნდებით სხვა კითხვებით. ანას კითხვა თორნიკე, კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა ვაგრძელებ, მაგრამ ის ძირითადი მიგნებები გუშინ ოქროს სიტყვა თქვა თორნიკემ აწუყვე პანელზე ამ ძალიან საფუძვლიანი კვლევის ყველაზე იოლი ნაწილი ალბათ იმ მონაცემების გადამუშავება, რომელიც საჯაროა, ხილულია და ამას TBC-ის ექსპერტები, ანალიტიკოსები და ფინანსისტები შედარებით იოლად ახერხებენ, მაგრამ ამ ყველაფრის უკან კიდევ არის მრავალი მიგნება, რითაც გუშინ 100-ზე მეტი წარმომადგენელი ღვინის ინდუსტრიისა დაინტერესდა თბილისის ღვინის მუზეუმში და სწორედ აი ამ ძირითად მიგნებებზე მსურს თორნიკესთან პირველი კითხვით გადავიდე. რა აღმოვაჩინეთ ძირითად ღვინის ინდუსტრიის კვლევისას, რომელიც თქვენთვის და დამსწრე საზოგადოებისთვის იყო მნიშვნელოვანი? მოგესალმებით.
პირველ რიგში ალბათ მნიშვნელოვანი აღმოჩენა არის ის, როგორ იცვლება სტრუქტურა წარმოებაში ღვინის ბაზარზე. ამჟამად წარმოების დაახლოებით 1/3 მოდის ისევე საოჯახო მეურნეობებზე, თუმცა გრძელვადიან პერსპექტივაში თუ შევხედავთ ამას დინამიკაში, მაგალითად წარმოებების წილი 88% იყო, შინამეურნეობების წილი 88% იყო წარმოებაში ჯერ კიდევ 2007-2008 წლებში. ანუ მას მერე ეს წილი სტაბილურად კლებადი არის და მზარდი არის ფორმალიზაცია სექტორის. ჩვენ მეგვაჩნია, რომ ეს პროცესი პირველ რიგში გაგრძელდება და რამდენიმე ფაქტორი შეუწყობს ხელს, როგორც არის მაგალითად урბანიზაცია, იგივე მოხმარების კულტურის ცვლილება საქართველოში, ანუ გადავდივართ უფრო ბოთლის ღვინოზე, რაფინირებულ სტანდარტიზებულ პროდუქტებზე, შედარებით ნაკლებ მოცულობის ღვინოსაც, თუმცა სეგმენტს იცვლის ქართველი მომხმარებელი ღვინის, ასე ვთქვათ, ეს მზარდ ფორმალიზაცია შეუწყობს ხელს. შემდეგი, რაც საინტერესო იყო, საინტერესო არის ჩვენი ექსპორტის გავითარების დინამიკა. ექსპორტის გავითარების კუთხით 2019 წელს ძალიან დიდი ნახტომი იყო, ასე ვთქვათ, 13% დოლარში და ლარში, ნუ გაცილებით მეტი, მოგეხსენებათ, 223 მილიონი დოლარი შეადგინა ჩვენმა ექსპორტმა და აქაც ჩანს ესეთი რამე, რომ დამოკიდებულება რეგიონის ქვეყნებზე და მით უმეტეს ერთ ექსპორტიორზე არის ჯერჯერობით ძალიან მაღალი, 61%-ში ითარგმნება. თუმცა ეს უფრო დაბალი არის, ვიდრე მაგალითად ემბარგომდე იყო 2007 წელს, 2006 წელს უკაცრავად რუსეთის წილი ჩვენს ექსპორტში. თუმცა დღესდღეობით, როცა ესეთი სიტუაცია არის შექმნილი, ძალიან მნიშვნელოვანი არის სად და როგორ გავიტანთ დამატებით ქართულ ღვინოს. დადებითი ტრენდის კუთხით შეიძლება ვახსენოთ იგივე ევროკავშირის აბსოლუტური მოცულობის სწრაფი ზრდა ექსპორტში. თუმცა სხვა ბაზრების გაზზე გასვლა და დაკავება ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი კვლევის ერთ-ერთი ძირითადი სწორედ მიმართულება ეს იყო, რომ დაგვაიდენტიფიცირებინა რამდენიმე კრიტერიუმით რა არის მაგალითად მიმზიდველი საექსპორტო ბაზრები საქართველოს ღვინოსთვის. ამ კრიტერიუმებად ჩვენ ავიღეთ ქვეყნების იმპორტის სრული მოცულობა ღვინოში, ავიღეთ იმპორტის საშუალო ფასი, გეოგრაფიული სიახლოვე, კიდევ რამდენიმე კრიტერიუმი, მათ შორის ერთ-ერთი ქართულ ღვინოს უკვე ნაცნობობა ამ ბაზარზე, სადაც ქართული ღვინო უკვე არის წარმოდგენილი, ვთქვით რომ იქ მეტი შანსი არის სწრაფი ზრდის მისაღწევად. რა დაჩვენა სტაბილურობა ამ სხვა ბაზრებზე ღვინის ექსპორტმა, იმიტომ რომ მაგალითად ჩინეთის მაგალითი ყავს, როდესაც თავიდან როცა შესაძლებლობა გაჩნდა, ბევრმა გაიტანა, ზრდა დაფიქსირდა, მაგრამ მე რაღაც პერიოდის განმავლობაში მიუხედავად იმისა, რომ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება გავაფორმეთ, ეს ტემპი შენელდა. რამდენად არის გარკვეულ ციკლში მოქცეული ექსპორტი ამა თუ იმ ქვეყანაში, მათ შორის ევროპულ ქვეყნებში, ამერიკაში და სხვა დანარჩენ ქვეყნებში. თუ გვაძლევს საშუალება სტატისტიკა გასული წლის და წინა წლების, რომ აი ეს სურათი დაახლოებით დავინახოთ. ციკლურობაზე მეტად, ანუ ჩინეთში მართალია ესე დაფიქსირდა, მაგრამ ჩვენ რო იგივე პერიოდზე შევადაროთ, რა პერიოდზე წეგან ევროკავშირის დაძევამობდით 16%, ჩინეთში საერთოდ ზრდა მაინც 38% არის, მიუხედავად იმისა, რომ ეს მონაცემი დანელდა. ციკლურობას რაც შეეხება, აქ საერთო ჯამში ალბათ უფრო სამუშაო არის ქართული ღვინოს სწორი პოზიციონირების კუთხით და ეს სამუშაო გაზრდის სწორედ შემდგომ გაყიდვებს, ანუ ციკლურობაზე მეტად უფრო შეიძლება გქონდეს იმედი ვთქვათ, რომ ახალ ბაზრებში პირველი შესვლის ეტაპის დროს, რა თქმა უნდა, არის ხოლმე ეს უფრო სწრაფი შესვლა, მერე შეიძლება რომ ეს დასტაბილურდეს. მთავარია რომ რაც შეიძლება მეტგან და მეტ მიმზიდველ ქვეყანაში ვეცადოთ რომ გავიტანოთ ქართული ღვინო. თვითონ ბაზრების კუთხით რაც შეეხება, ჩინეთი რა თქმა უნდა მიმზიდველი ბაზარი არის ჩვენი ანალიზის მიხედვით, ამერიკა არის მიმზიდველი ბაზარი, პოლონეთი, იაპონია, გერმანია, ინგლისი, კანადა, შვედეთი, შვეიცარია, ნიდერლანდი. აი ეს არის შედარებით სტაბილური და ურისკო ბაზრები ჩვენი ღვინისთვის, ჩვენი გადმოსახედიდან. ასევე ღვინის სწორი პოზიციონირება არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ ბაზრებზე დაახლოებით 18 მილიარდის იმპორტს ახორციელებენ ეგრეთ წოდებული ტრადიციული ღვინის ქვეყნებიდან, რომელთა შორისაც საქართველოს შეუძლია თავისი ღვინის ისტორიით პოზიციონირდეს. 6 მილიარდის იმპორტს ახორციელებენ ეგრეთ წოდებული ახალი სამყაროს ქვეყნებიდან, რომელთა შორისაც მრავალი ღვინის მომხმარებლის აღქმაში საქართველოს ახლა გადის, ანუ ესეც გარკვეული კონკურენციის ბაზარი არის. 1 მილიარდის იმპორტი ხდება სხვა მწარმოებლებისგან, სადაც უმეტესწილად აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები ლიდერობენ, სადაც უკვე გეოგრაფიულად ვეკუთვნით, ანუ ყველა სეგმენტში შეგვიძლია რომ რაღაცით პოზიციონირდეთ და ჩვენი ნიშა დავიკავოთ. ამ მხრივ ამ ბაზრებზე ექსპორტის წინსვლის საშუალება მართლაც ამოუწურავი არის. თქვენ გუშინდელ კვლევაში თორნიკე ასე იყო სეგმენტურად ჩაშლილი ღვინის სხვადასხვა სახეობებიდან გამომდინარე და ის უპირატესობები ლევან რაზეც ინდუსტრიის წარმომადგენლები საუბრობდნენ, ის რაზეც ყველა თანხმდება საუბარი იყო ახალი ბაზრების ათვისება, რომელიც კრიტიკულად მნიშვნელოვანია ინდუსტრიის შემდგომი ზრდისთვის. თუმცა იმავდროულად არა ვართ ამ მსოფლიოში მარტონი, დარჩენილები, კონკურენცია საკმაოდ მძაფრია. ისმოდა
მნიშვნელოვანი მინიშნებები ადგილობრივი თუ უცხოელი ექსპერტებისგან, იგივე ქვევრის ღვინის, სხვა ტიპის უპირატესობებზე, სეგმენტთან დაკავშირებით ფასიდან გამომდინარე, პრობლემა იყო მცირემიწიანობა ვენახებიდან გამომდინარე, გაშენებული ვენახების მცირემიწიანობაზე საუბრობდით და კოოპერატივებსაც გადავწყვით. ანუ ძალიან ბევრი თემა იყო, თუმცა რჩება ასევე ღვინის სეგმენტები და სახეობები, რომელიც ტრადიციულად მზარდია. მათგან რისი გამოყოფა შეიძლება? პირველ რიგში ტრენდების მიხედვით რო შევხედოთ, მნიშვნელოვნად იზრდება საქართველოსთან გასული ადგილწარმოშობის ღვინოების წილი ექსპორტში. ეს მაინც ისეთი რაღაც არის, რაც ეძვირფასება ჩვენს ასე ვთქვათ უცხოელ მომხმარებელს და წილი თუ 2012 წელს 20% იყო, დაახლოებით 32%-ამდე არის გაზრდილი ეს წილი დღევანდელ ექსპორტში. თვითონ ღვინოებს რაც შეეხება, აი მნიშვნელოვანი არის, რომ თავისი საშუალო შეწონილი ფასით ყველა ქართული ღვინო რაც გადის ერთიანად, დაახლოებით საშუალო სეგმენტს განეკუთვნება, მაინც იმ ქვეყნებში, სადაც გადის $3.18 არის საშუალო საექსპორტო ფასი. თუმცა ჩვენ მიქსს რომ შევხედოთ ქართული ღვინის, მაშინ როდესაც გვაქვს ღვინოები, რომელიც შედარებით იაფი არის, მაგალითად ალაზნისველი, ფიროსმანი, რომელიც შედარებით ნაკლებ ფასად იყიდება, გვაქვს მაგალითად ხვანჭკარა სხვა ღვინოები, რომლებიც უფრო მაღალი სეგმენტის არის და $7, $8 მეტიც საექსპორტო ფასი შეიძლება ჰქონდეს. აქ ერთ-ერთი არის, რომ ამ ღვინოების უმეტესობის წარმოების მცირე capacity ზღუდავს იმას, რომ ექსპორტში უფრო დიდი ნაწილი დაიკავონ. თუმცა ესე იგი ეს ღვინოები ბევრად უფრო მაღალ სეგმენტში გამავალი ღვინოებია და ბევრად უფრო მეტის გადამხდელი არის ამაში იგივე დასავლელი მომხმარებელი და იგივე მომხმარებელი სხვა საექსპორტო ბაზრებზე. აღნიშნეთ, რომ ერთგვარად შეიცვალა მათ შორის საქართველოში მომხმარებლის კულტურა და ცოტა სხვა მიმართულებით გადავიდა. საქართველოს ბაზარი რამდენად იძლევა ღვინის წარმომებლებისათვის ადგილობრივი გაყიდვების გაზრდის საშუალებას? დაახლოებით რა მოცულობების, თქვათ, პოტენციალი ჩანს უახლოეს პერიოდში? იმიტომ რომ ეს ნელი პროცესი შეიძლება იყოს, მაგრამ ფაქტი არის, რომ ბოლო საერთო სტატისტიკას თუ ჩავხედავთ ბოლო წლებისას, ეს ცვლილება ადვილად იკითხება რიცხვებში. ესე იგი ადგილობრივ ბაზარზე ტენდენცია, ორი ძირითადი ტენდენცია შეგვიძლია გამოვყოთ. პირველ რიგში მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტში მოხმარებული ღვინის რაოდენობა წლების მანძილზე თუ შევხედავთ საქსტატის ბალანსებს არის კლებადი საზოგადოებაში, მოცულობაში. სტრუქტურული ცვლილება გვაქვს იმაში, რომ ამავდროულად უფრო მზარდი არის და უშუალოდ იგივე ბოთლის გაყიდვები, ანუ ადამიანები მოიხმარენ, ასე ვთქვათ, ნაკლებს, მაგრამ მოიხმარენ იმ სეგმენტის გაყიდვებს, რაც ფორმალური ბიზნესისთვის ასე ვთქვათ არის საინტერესო. ეს მაგალითად ასახავს პოვებს ფასებშიც ღვინის გაყიდვების შეწონილი ფასი უფრო ჩქარა იზრდება ვიდრე ღვინოზე ინფლაცია. ანუ ეს ნიშნავს, რომ პროპორციულად მეტი ძვირიანი პროდუქტი იყიდება, თორე ფასები თქვათ ძვირიანი ზედაც და იაფსაც რაღაც სიჩქარით იზრდება ორივეზე. მეტი ძვირიანი პროდუქტი იყიდება, მეტი სტანდარტიზებული მაღალი ხარისხის. ასევე უნდა ითქვას, რომ საქართველოში ერთ კაცზე ალკოჰოლის მოხმარება საკმაოდ მაღალია ამ ეტაპისთვის ღვინის მოხმარება. ამიტომ დამატებით კიდევ უფრო რაც გაყიდვებს გაზრდის ადგილობრივად ჩვენი მოლოდინებით არის მომავალში ტურიზმი. ჩვენი მოდელით TBC კაპიტალის შეფასებით ტურიზმის წილი ახლანდელ მოხმარებაში ლიტრებში არის დაახლოებით 5%, რაც კი საქართველოში ისმევა ღვინო და ჩვენი გათვლებით ღირებულებაში ეს კიდევ უფრო მეტია, რადგან ტურისტი ალბათ საშუალო ფასზე უფრო მაღალი სეგმენტის ღვინოს მიირთმევს, იგივე თუნდაც უფრო მეტ ბოთლის ღვინოს მიირთმევს, ვიდრე ჩამოსასხმელს, რადგან ადგილობრივ ფასში ჩამოსასხმელის მოხმარებაც შედის და გონია რომ ტურიზმი ვინაიდან რადგან ჩვენ დიდ ზრდებს ველოდებით, რა ჩვენ უკვე წინა კვლევებმაც ხატყო, მათ შორის ტურისტების დანახარჯის დასველოდებით, იგივე ტურისტების რაოდენობასთან ერთად მათი გაჩერების ხანგრძლივობის დასასრულოდებით ქვეყანაში, ტურიზმის წილი გონია რომ ადგილობრივ მოხმარებაში სამომავლოდ კიდევ უფრო გაიზრდება და ეს სეგმენტიც ასათვისებელი იქნება ფორმალურ ბაზარზე. რაც არის ერთი საინტერესო თორნიკეს არუხსენები არის ჩვენი კვლევებით და სტატისტიკაც გვეუბნება, რომ ტურისტები დაახლოებით 2/3-ს ხარჯავენ ჭამას მასზე და დიდი ნაწილი მანდ არის სასმელებით, ანუ ტურიზმის დასთან ერთად და უფრო მაღალ ხარჯველობითი უნარიანი ტურისტების დასთან ერთად მოკლედ ეგ წილი გაიზრდება და ეგ ძალიან დაეხმარება ადგილობრივ ბაზრის განვითარებას. ლევან, შეგვიძლია თუ არა დადასტურებულად რეზუმირების სახით თქვათ, რომ ინდუსტრიის კვლევა მხოლოდ და მხოლოდ გამყარა ამ შემთხვევაში თქვენ მოგმართავთ როგორც კორპორატიული მიმართულების ხელმძღვანელს, რომ ინდუსტრია ცალსახად მზარდი იქნება და მის მიმართ ინტერესი არა მხოლოდ აკრედიტების, არამედ ინვესტიციების მოზიდვის მიმართულებითაც
წესი და რიგით შეუქცევადად უნდა გაგრძელდეს. კი ბატონო, ეს კვლევა ძალიან გვეხმარება ჩვენ ერთ-ერთი ალბათ ვიტყოდი, რომ ჩვენი ბიზნესთვის, როგორც კორპორატიული ბიზნესისთვის განმასხვავებელი ნიშანია, თქვათ, ამ კვლევა გვეხმარება და სწორედ აგეგმარებაში ჩვენივე ბიზნესის და აკრედიტების მიმართულებების და აგრეთვე გვეხმარება სწორი რჩევები მივცეთ ჩვენს პარტნიორ კლიენტებს. რასაც აქ ხედავთ ჩვენს ველოდებით, როგორც რამოდენიმეჯერ ვახსენეთ გუშინ საღამოს კვლევაზე, ველოდებით აქ ჯერა ამ ინდუსტრიის კი არის ციკლური, აქვს რაღაც გარე რისკები და უფრო ვიტყოდი პოლიტიკური რისკები ახასიათებს ამას, მაგრამ ეს ძირითადად განპირობებულია ალბათ რუსეთის ბაზაზე მაღალი კონცენტრაციით. ეხლა აქ რაც დავინახეთ, პრინციპში ჩვენი ასე ვთქვათ, ანალიზი გვეუბნება, რომ დღევანდელი პარამეტრები, ფინანსური პარამეტრები ძირითადად მოთამაშეებს ძალიან ჯანმრთელი აქვს, უბრალოდ საყურადღებოა ის ფაქტი, რომ მოკლედ მაღალი კონცენტრაცია ნებისმიერ ქვეყანაზე, განსაკუთრებით რუსეთზე საყურადღებოა და ჩვენი რჩევა იქნებოდა და ალბათ ეს კარგათაც ესმით მოთამაშეებს, რომ მეტი დივერსიფიკაცია გავაკეთოთ გაყიდვების. გასაგები. მადლობა დიდი. მნიშვნელოვან თემებს შორის კიდევ თქმული ბევრი რამ იყო, საუბარი იყო ხარისხზე, ძალიან ბევრი, რაც ვისაუბრეთ და განათლებაზე ზოგადად ამ სექტორში. ჩვენ ამ თემას კიდევ არაერთხელ დაუბრუნდებით და მიუძღვნით შესაბამის არამხოლოდ სიუჟეტებს, არამედ სტუმრებით და სპიკერებით გვეყოლება ამ სტუდიაში, მათ შორის უახლოეს 2 დღეში, ველით ღვინის ეროვნული სააგენტოს თავკაცსაც, ბატონ ლევან მეხუზლად შემოგვიერთება. მანამდე უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ თორნიკე კორძაიას, TBC კაპიტალის კვლევების ხელმძღვანელს, პრეზენტაციისთვის, გუშინდელისთვის და დღევანდელი სტუმრობისთვის და მადლობა მობრძანებისთვის ლევან შავკაციშვილს, იგი TBC-ის კორპორატიული კლიენტების მომსახურების დეპარტამენტის უფროსია. აქვე ვიდრე შემდეგი ბლოკის ანონსს დავაანონსებთ. მადლობა მინდა უთხრა გუშინდელი პრეზენტაციის კიდევ ერთ მასპინძელს, საუბარია მეიდან ჯგუფზე, რომელმაც არაჩვეულებრივი ახალი თბილისის ღვინის მუზეუმში გვიმასპინძლა. ეს მართლა ძალიან მაგარი ახალი ალაგი არის, რომელიც სულ მალე დაიქოქება უმაღლეს დონეზე გაკეთებული და მადლობა ზაზანიშნიანიძეს და მეიდან ჯგუფს ამ კიდევ ერთი საჩუქრისთვის დედაქალაქს და მის სტუმრებს. არამედ სულ რაღაც ორ კვირაში იქნება მგონი ოფიციალური პრეზენტაციის საზოგადოებისთვის შეთავაზებული. მადლობა ჩვენ სტუმრებს დღევანდელი საინტერესო მიმოხილვისათვის. ჩვენ კი მემზადებით შემდეგი ბლოკისთვის. მსოფლიო ტექნოლოგიური ლიდერის Microsoft-ის ღრუბლოვანი სერვისები საქართველოშიც ხელმისაწვდომია და ამის უზრუნველყოფას კომპანია UGT Microsoft-ი Azure Stack-ის პლატფორმის ბაზაზე ახორციელებს. ვისთვის და როგორ არის შესაძლებლობა ხელმისაწვდომობისა, რამდენიმე წუთში სტუმრები გაგვარკვევენ მამუკა სამხარაძე UGT-ის პროგრამული უზრუნველყოფის ბიზნეს აპლიკაციების და IT სერვისების ოპერაციების დეპარტამენტის დირექტორი შემოგვიერთება სტუდიაში. მართე სპორტული აქციები BetLive-ზე 3+1 200% кэшბექი Bet+1 აირჩიე ფავორიტი აქცია სპორტჩინების მიერ დროს და მიიღე სასურველი ბონუსი ყოველ ბილეთზე. ჩაერთე აქციაში, მიიღე 100 მეგაბიტი ინტერნეტი, ტელევიზიის სრული პაკეტი და ბონუსის სახით ამედიათეკა, YouTube და Silk Go. სულ რაღაც 55 ლარად. Silknet. ყველაფერი კავშირშია. გალფში პრიზების სცენა. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით, ყოველი 30 ლარის შენაძენზე მიიღე მომენტალური გათამაშების 1 ბილეთი. გადაფხიკე და დაიჭირე 20,000 პრიზიდან ერთ-ერთი. თამაშდება 12 iPhone, 12 ტელევიზორი, მარშალის 12 დინამიკი და 12 ყურსასმენი. ასევე გათამაშებაშია 1000-ობით სხვა პრიზი, უფასო საწვავი, გალფ კლუბის ქულები, ჰოთ-დოგ მენიუ, ყავა და უამრავი აქსესუარი. აირჩიე გალფი, ჩაიფიქრე და მოიგე. წინასააღწლო გრანდიოზული შეთავაზება NBG Beach პანორამაში. ბინები წინასწარი შენატანის გარეშე. ბინების ზღვის და მთის ხედებით. კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG Beach პანორამა. თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები.
ყველაზე გემრიელი ჩახუტება. ჯადოსნური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატიი ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენ ერთზე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. ქართველი შემსრულებლები უცხოურ მუსიკალურ რინგზე. გამარჯვება, მენტორების და აუდიტორიის აღიარება, მოლოდინები და საერთაშორისო კონკურსებში ჩართული მომღერლები. რატომ ვერ ხედავენ პერსპექტივას ახალგაზრდა მუსიკოსები ქართულ შოუ-ბიზნესში და რა შედეგები მოაქვს უცხოურ კონკურსებში მონაწილეობას? ათობით კონკურსის ჩემპიონი ბიგლების სამფლობელო თბილისში. ბეილი, ბლუ, მია, კირა და კიდევ 7 ბიგლი თავისი ლეკვებით დღეს რუბრიკაში ჩვენი 4 ფეხა მეგობრები. რა სვლის ან აკანონებს მშობლების პროფესიები? რაზე გავლენა აქვს ოჯახს შვილებზე, სადაც რამდენიმე თაობა სამედიცინო თუ სახელოვნებო სფეროს ერთგულია. ახალგაზრდები, რომლებმაც ალტერნატიული გზა იპოვეს და საკუთარი პროფესიული არჩევანი გააკეთეს. ინდივიდუალიზმი პროფესიული მემკვიდრეობის პირისპირ ნახეთ პირველამდე. საერთაშორისო სარეიტინგო კომპანია Fitch-მა საქართველოს სუვერენული საკრედიტო რეიტინგი BB დონეზე, ხოლო პერსპექტივა სტაბილურ მაჩვენებელზე დაადასტურა. სარეიტინგო კომპანიის შეფასებით საქართველოს სუვერენული რეიტინგი BB კატეგორიის ქვეყნების მედიანურ მაჩვენებელთან შედარებით გამყარებულია მაღალი მმართველობის ხარისხით, მიმზიდველი საინვესტიციო და ბიზნეს გარემოთი და რეგიონული შოკებისადმი მაკროეკონომიკური მდგრადობით. საგარეო ვალი შემცირდა. 1 თებერვლისათვის საქართველოს უცხოური კრედიტორების მიმართ 5 მილიარდ 670 მილიონი დოლარი მართებდა 63 მილიონ 200.000-ით ნაკლები, ვიდრე 2019 წლის ბოლოს. მთავრობამ შეერთებულ შტატებში სტრატეგიული გზავნილების შემუშავებისათვის ახალი ლობისტები დაიქირავა. პარკირების ოპერირების უფლება მინიმუმ 15 მილიონად გაიყიდება, ასეთია კახაკალაძის განცხადება. ამას ემატება მისი თქმით ის შემოსავლები, რომელიც ოპერირების დროს უნდა გაიყოს, ამბობს თბილისის მერი, თუმცა მან გუშინ ისიც თქვა, რომ გაყიდვაზე დედაქალაქის მთავრობაში სულაც არ ფიქრობენ. რესტორანი ბუდაპეშტი, სასტუმრო ბუდაპეშტის ნაცვლად ინვესტორი თბილისის მერიას კომპრომისულ ვარიანტს თავაზობს და ამბობს, რომ მზად არის უარი თქვას სასტუმროს მშენებლობაზე. სანაცვლოდ კი ვალდებულებას იღებს აღადგინოს 1958 წელს აშენებული რესტორანი ბუდაპეშტი ისტორიული და არსებული მოცულობის და ფასადის შესაბამისად. პრესკონფერენციაზე გუშინ სასტუმრო ბუდაპეშტის წარმომადგენელმა გოგა ზაქაიძემ თქვა, რომ მიუხედავად სასამართლოს დადებითი გადაწყვეტილებისა და სრული კანონიერი უფლებისა, ეს ვარიანტი მიღებულია იქიდან გამომდინარე, რომ მერია ვაკის პარკის რეაბილიტაციას გეგმავს. ინვესტორის განცხადებით, რესტორანი ბუდაპეშტის მშენებლობისას არ დაზიანდება არც ერთი ნარგავი და დამატებით გამწვანდება და კეთილმოეწყობა მიმდებარე ტერიტორია. ასევე განხორციელდება მასშტაბური ინვესტიცია და არსებული მდგომარეობის ნაცვლად ტერიტორიას მისი პირვანდელი სახე დაუბრუნდება. ტერიტორიაზე მისივე ინფორმაციით უნდა მოეწყოს ველოპარკი, სადაც პარკის დამსვენებლები სრულად უსასყიდლოდ შეძლებენ ამ სერვისით სარგებლობას. ჩვენ გვინდა შევთავაზოთ ქალაქ თბილისის მერიას შეთანხმება რესტორანი ბუდაპეშტის აღდგენისთან დაკავშირებით. ამავდროულად ჩვენ ვართ მზად მივიღოთ მონაწილეობა ვაკის პარკის ტერიტორიის აღდგენაში, რეაბილიტაციაში. ჩვენ ვთავაზობთ აღავადგინოთ ისტორიული შენობა, რომელიც 1958 წლიდან იდგა ამ ტერიტორიაზე, ზუსტად იგივე სიმაღლის და ზუსტად იგივე ფასადით. ეს რესტორანი 70 წლის განმავლობაში იყო თბილისელების შეკრების ადგილი და არავის არ აწუხებდა, არავის არ აღიზიანებდა პირიქით.
კომპრომისების მიუხედავად თბილისის მერის განცხადებით ვაკის პარკში სასტუმრო ბუდაპეშტის ნაცვლად რესტორანის აღდგენა მერიისათვის მიუღებელია. მან მედიასთან საკითხის კომენტირებისას გუშინ თქვა, რომ მერია მზად არის ინვესტორს ადგილმონაცვლეობა კიდევ ერთხელ შესთავაზოს. ბრიფინგებით საუბარი არ ვიცი, რაღაც სიახლეა მე მგონი, მას არანაირი პრობლემა არ აქვს ჩვენთან კომუნიკაციის, ჩვენ საკუთრებას გამოვხატავთ ადგილმონაცვლეობასთან დაკავშირებით და თუ მას რეალურად სურვილი აქვს რომ განხორციელდეს ადგილმონაცვლეობა, ჩვენ ამისთვის ყოველთვის გამოვხატავთ. ეკონომიკის მინისტრის ანაკლის სპორტის პროექტის შესახებაც კითხეს გუშინ. ნათია თურნავა ანაკლის განვითარების კონსორციუმთან შეწყვეტილი ხელშეკრულების აღდგენას გამორიცხავს. კითხვაზე შესაძლოა თუ არა რომ ხელშეკრულება აღდგეს, რამდენადაც კონსორციუმი აღნიშნავს, რომ მთავრობას წინა საარბიტრაჟო პერიოდში შესაბამისი წინადადებით მიმართეს. მინისტრმა თქვა, რომ ხელშეკრულების აღდგენას მთავრობა არ ფიქრობს და ამჟამად ხელახლა მზადდება ტენდერი. ვირჩევნია რომ ასე ვთქვათ ეს რაღაც უფრო მშვიდობიანად მოგვარდეს ეს საკითხი, იმიტომ რომ კონსორციუმს ჰქონდა შესაძლებლობა წლების მანძილზე რომ შეესრულებინა მასზე ნაკისრებული ვალდებულებები და არ გააკეთა და შესაბამისად მთავრობას სხვა არაფერი დარჩა გარდა იმისა რომ მოეშალა ეს ხელშეკრულება, თუმცა რა თქმა უნდა თუ იდავებენ ეს მათი უფლებაა. ჩვენ ვესაუბრებით ევროპის რეკონსტრუქციის განვითარების ბანკს, თუმცა ჯერჯერობით არ არის გადაწყვეტილი ბოლომდე. ასევე არ გამოვრიცხავთ რომ ვესაუბროთ სხვა საფინანსო ინსტიტუტებს, მაგალითად სოფლიო ბანკის საერთაშორისო საფინანსო კორპორაციას, ანუ იმ საფინანსო ინსტიტუტებს, ვისაც აქვთ ხოლმე ზოგადად ესეთი პრაქტიკა, რომ დაეხმარონ ქვეყანას ტენდერის მოწყობაში და ინვესტორის მოძიებაში. 2020 წლის იანვარში საქართველოს საზღვაო ნავსადგურების მიერ ჯამურად გადამუშავებულმა კონტეინერების რაოდენობა 56409 ტეულს შეადგინა, რაც 2018 წლის იმავე პერიოდთან შედარებით 24.3%-ით მეტია. 2020 წლის იანვარში რკინიგზის მიერ გადაზიდულმა კონტეინერების რაოდენობა 6441 ტეულ შეადგინა, ეს 2018 წლის იმავე პერიოდთან შედარებით 28.5%-ზე მეტს შეადგენს. მუნიციპალიტეტებს საჭიროების შემთხვევაში ახალი საჯარო სამართლის იურიდიული პირების შექმნა შეეძლებათ. ეს ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში ცვლილებების შესახებ კანონპროექტით არის გათვალისწინებული, რომელიც პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტზე გუშინ განიხილებოდა. დაგეგმილი ცვლილებების мотиваცია საკურორტო ზონებში მენეჯმენტის გაუმჯობესება არ არის მხოლოდ. ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემ განმარტა ის ფუნქციები, რაც რეგიონებში ახალი სიპის ფუნქციებად უნდა გაიწეროს. ადგილზე დასუფთავების ნაწილი, მაგალითად გზების გაწმენდა, განსაკუთრებით ზამთარში თოვლიანობასთან მიმართებაში, მაგალითად სამშენებლო ნებართვების გაცემასთან მიმართებაში ხდება, რომ რეალურად ადმინისტრაციულ ცენტრში უნდა ჩახვიდე იმისათვის, რომ სამშენებლო ნებართვა აიღო. ასევე ზედამხედველობის ნაწილი, რომელიც ასეთი მნიშვნელოვანია და ადმინისტრაციული ცენტრიდან საკმაოდ რთულია გააკონტროლო უკვე გაცემული ნებართვის შესაბამისობის მიხედვით გაწეული საქმიანობა. იმ შემთხვევაში თუ კანონპროექტს პარლამენტი დაამტკიცებს, ის ძალაში წელს შევა, ან უკვე 2020 წლის განმავლობაში ამოქმედება, რომელიმე მუნიციპალიტეტში ახალი საჯარო სამართლის იურიდიული პირით შესაძლოა არის, რომ თავისთავად წელსვე ვიხილოთ. რეგულაციის მიხედვით თვითმმართველობებში მართვის ეფექტიანობის მიზნით შექმნილი სიპები 2030 წლამდე იმოქმედებენ. ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილესთან დაისვა კითხვა, სადაც ახალი ბიუროკრატიული მექანიზმის საჭიროება შეიძლება დადგეს, არის თუ არა ეს რეალობიდან გამომდინარე ნამდვილად დღეს აუცილებელი. პირველადი შეხედვით, რასაც ჩვენ ვხედავთ, შეიძლება იყოს ბაკორიანთან მიმართებაში, შეიძლება იყოს ბახმაროსთან მიმართებაში, შეიძლება იყოს აბასთუმანთან მიმართებაში, შეიძლება იყოს მესტიაში ახალი ტურისტული ლოკაციის შექმნის შემთხვევაში. კანონპროექტის განხილვისას დეპუტატებს მიზნებთან ერთად აინტერესებდათ გუშინ ახალი სიპი, რომელიმე მუნიციპალიტეტისათვის პრობლემებს თუ უკეთ მოაგვარებს, ვიდრე ეს ახლა ხდება, რატომ უნდა შენარჩუნდეს ის 2030 წლის შემდეგ. ამაზე პასუხად ბზია გიორგობიანმა კანონმდებლებს უთხრა, რომ მთავრობის მიზანი დეცენტრალიზაციის ხელშეწყობაა და ამისთვის არსებობს სტრატეგიაც. ახალი სიპი სწორედ ერთ-ერთი ასეთი მექანიზმი იქნება მისი განმარტებით. შეიძლება გარკვეული კითხვები არსებობდეს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ საკუთარი უფლებამოსილების განხორციელების
კიდევ ერთი მექანიზმი არ შევთავაზოთ მუნიციპალიტეტს. ჩვენ რადგან საუბრობთ, რომ რეალურად მუნიციპალიტეტი ძლიერი უნდა იყოს, ძლიერი როგორც ფინანსურად, ესევე ადამიანური რესურსით, მას ჭირდება ამ ეტაპისათვის თავისი საკუთარი უფლებამოსილების განხორციელებისათვის და ამის საჭიროება ჩვენ ყველამ დავინახეთ სხვადასხვა ტერიტორიებთან მიმართებაში, არა მხოლოდ ტურისტული ნაკადების ზრდასთან ერთად, არამედ ადგილობრივი მოსახლეობის ზრდასთან მიმართებაში. საქართველოს ბანკი მთელი რეგიონის მასშტაბით ინოვაციურ პროდუქტს ნერგავს. ბანკმა ჯერ კიდევ 2019 წელს 2020 წელი გამოაცხადა და ინოვაციების წლად და მთელ რეგიონში პირველად გახადა შესაძლებელი მეტროში ეგრეთ წოდებული face recognition-ის მთავარი იგივე ღიმილით გადახდის შესაძლებლობა. მეორე ინოვაცია კერის დანერგვაზეც ბანკი მუშაობს, ეს სრულიად ახალი პროდუქტი არის სმარტფონის გატერმინალება. ეს ნიშნავს, რომ Android-ის ტელეფონი გადახდის ტერმინალი ხდება. ახალი პროდუქტის მეშვეობით კი მომხმარებელი გადახდა შეძლებს ყველგან იქაც კი სადაც მანამდე მხოლოდ ნაღდი ანგარიშწორება ხდებოდა. გადახდის ახალი სისტემის საშუალებით მომხმარებელი და ბიზნესის წარმომადგენლები უნაღდო ანგარიშწორებას შეძლებენ უფრო მარტივად. ინოვაციური გადახდის სისტემის სარგებლობა კი თავის მხრივ რამდენიმე აპლიკაციით არის შესაძლებელი. საჭიროა მხოლოდ Google Play Store-ზე ჩამოტვირთოთ აპლიკაცია სახელით ტერმინალი. ახლა ალდაგის სიახლეები გვაქვს თქვენთვის გასაზიარებელი კომპანია, რომელიც დაზღვევის ბაზარზე თითქმის 30 წელია ოპერირებს, რომელსაც ბაზრის 31%-იანი წილი უჭირავს, ცდილობს კორპორატიულ სეგმენტზე განსაკუთრებული ყურადღება გადაიტანოს და ახალი კონცეფციის გათვალისწინებით მხოლოდ მისი მზღვაველი კი არა პარტნიორი გახდეს. ამისთვის მან საკუთარი თანამშრომლები ერთწლიანი ინტენსიური კურსით გადაამზადა, რომელშიც ჯანსაღი ცხოვრების წესით შედიოდა. პრეზენტაციასაც ეს პროგრამა შეჯამდა და სხვა ახალი ექსკლუზიური პროდუქტები წარუდგინეს დამსწრე საზოგადოებას. ლევან თაღიაშვილი ესწრებოდა და მოდით ნახოთ რა სიახლეებს თავაზობს კომპანია კლიენტებს. კორპორატიულ დაზღვევაში ლიდერი კომპანია საქართველოში ალდაგი კორპორატიულ კლიენტებთან ურთიერთობას არსებით აცვლის და მათთან პარტნიორობა მომდევნო საფეხურზე გადახავს. ალდაგის კორპორატიული დაზღვევის მენეჯერების ერთწლიანი გადამზადების შედეგად კომპანია მზადაა კორპორატიულ კლიენტებს შესთავაზოს არამხოლოდ კორპორატიული სადაზღვევო პროდუქტები, არამედ პროფესიონალური რჩევა, კონსულტაცია მათ კომპანიაში არსებული რისკების ეფექტურად სამართავად. ამისათვის ალდაგმა გრძელი გზა გაიარა და უკვე სრული რესურსი აქვს კორპორატიულ კლიენტებს მოემსახუროს როგორც პროფესიონალი მრჩეველი რისკების მინიმალიზაციის და ბიზნესის სტაბილურობის მისაღწევად. ამ ახალი მიდგომისა და კორპორატიული დაზღვევის მიმართულებით სიახლეების პრეზენტაცია ექსპო ჯორჯიაში შედგა, სადაც ალდაგის ორგანიზებით კორპორატიული დაზღვევის კონფერენცია ჩატარდა. ალდაგი არ არის მხოლოდ გადამხდელი და მსხვერპლი, არამედ არის მისი პარტნიორი. მათი განვითარება რეალურად და მათი სწორი რისკების ანალიზი და რისკების მართვა საწინდარია, რა თქმა უნდა, ძლიერი ეკონომიკის და საწინდარია ჩვენი კომპანიის განვითარების. ჩვენ თავს ვხედავთ კლიენტთან ერთად და ჩვენ არ ვხედავთ ჩვენ თავს განყენებულად. მხოლოდ 2019 წლის განმავლობაში 3200 სადაზღვევო შემთხვევა დარეგულირდა კორპორატიულ კლიენტს, რაც დამეთანხმებით ძალიან დიდი ციფრია. სპეციფიკა კორპორატიული მომსახურების ამაში მდგომარეობს, რომ უნდა შეხედო გლობალურად და კომპლექსურად კლიენტის საქმიანობას, მის საქმიანობაში არსებულ რისკებს, იმ გამოწვევებს, რომელიც შეიძლება იყოს მხოლოდიურ ცხოვრებაში კლიენტის და განსაზღვრო მაქსიმალურად ეფექტურად თუ რა სადაზღვევო პროდუქტებით და რა საშუალებებით შეიძლება ამ რისკების მინიმიზაცია. კონფერენცია ალდაგის პროფესიონალური განვითარების პროგრამის დასკვნითი ეტაპი იყო. პროგრამა ერთის მხრივ პიროვნული და მეორეს მხრივ პროფესიული სრულყოფის მიზანს ემსახურებოდა და დაფუძნებული იყო პოზიტიური ფსიქოლოგიის კონცეფციაზე. კურსის ავტორი ფსიქოლოგიის დოქტორი, ტრენერი თათია ტურაშვილი იყო. ჩემი მისია იყო მემუშავა დაზღვევის პროფესიონალებთან პიროვნულ და პროფესიულ განვითარებაზე და აი ამ მიმართულებით მუშაობდი კომპანიის მენეჯმენტთან ერთად, ჩართული იყო კომპანიის გუნდი, პროფესიულ ნაწილზე ბატონი გურამ მირზაშვილი, მე პიროვნულ განვითარებაზე მუშაობდი. ეს არის დაფუძნებული პოზიტიური ფსიქოლოგიის კონცეფციაზე, სადაც ძირითადი აქცენტი კეთდება პიროვნული პოტენციალის განვითარებაზე. კურსის შინაარსობრივი თვალსაზრისით საკმაოდ მრავალფეროვანი და დატვირთული იყო. ერთი წლის განმავლობაში საკმაოდ აქტიურად მუშაობდით როგორც პიროვნული ბალანსის მიღწევაზე, ისე პროფესიული თვალსაზრისით. მუშაობდით როგორც დავიწყეთ ელემენტარულად ჯანმრთელი ცხოვრების წესიდან და დავასრულეთ საბოლოოდ მივედით კონფერენციამდე, რომელიც არის უკვე პროფესიული თვალსაზრისით საკმაოდ მაღალი საფეხური და შედეგად გვაქვს საკმაოდ პროფესიული, ინფორმატიული და ექსპერტული გამოსვლები.
2020 წელს სადაზღვევო კომპანია ალდაგი 30 წლის გახდა. ამ ხნის განმავლობაში სუპირობო ლიდერია კორპორატიული დაზღვევის მიმართულებით და დღევანდელი მდგომარეობით ბაზრის ყველაზე დიდ წილს ფლობს. ბრენდი, რომლის სახელსაც საქართველოში დაზღვევის სფერო მკაფიოდ უკავშირდება, გაჩერებას არ აპირებს. კორპორატიული სეგმენტი კი მომავალშიც მნიშვნელოვანი სამიზნე იქნება. მსოფლიო ტექნოლოგიური ლიდერის Microsoft-ის ღრუბლოვანი სერვისები საქართველოშიც ხელმისაწვდომი. ამის უზრუნველყოფას კი კომპანია UGT Microsoft-ი Azure Stack-ის პლატფორმის ბაზაზე ახორციელებს. თავის მხრივ Microsoft Azure Stack-ი არის ტექნოლოგია, რომელიც საშუალებითაც cloud სერვისები ლოკალურ მონაცემთა დამუშავების ცენტრებში ხდება ხელმისაწვდომი. საქართველოში ამ ტექნოლოგიის გამოყენებით cloud სერვისების მიღმა UGT-ის data ცენტრის საშუალებით ხდება ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა, თავად კომპანიამ კლიენტებისათვის ინფორმაციული ტექნოლოგიების სერვისების მიწოდების მიმართულებით გაფართოება გასულ წელს დაიწყო, რომელიც გულისხმობს როგორც პროფესიული სერვისების მომსახურების მიწოდებას, ასევე კლიენტებისათვის სერვისის სახით ინფორმაციული ტექნოლოგიების რესურსის გამოყენების შესაძლებლობის შექმნას. და მაინც რა სერვისია cloud-ი და რა შეგვეხმარება UGT, ამაში სტუმარი უკეთ გაგვარკვევს, მამუკა სამხარაძე, UGT-ის პროგრამული უზრუნველყოფის ბიზნეს აპლიკაციების და IT სერვისების ოპერაციების დეპარტამენტის დირექტორი შემოგვიერთდა საქმე ენდილის ეთერში. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. Cloud-ზე ყველას წარმოდგენა მაინც smartphone-ებში არსებული სხვა პროგრამების დახმარებით ან თუნდაც Google Drive-ის მარტივად გამოყენებადი სერვისის დახმარებით აქვს, მაგრამ ის იძლევა უფრო მეტ შესაძლებლობას, მათ შორის კომპანიებისათვის, რომ ეს იყოს რესურსი, რომელსაც აითვისებს და არ დაჭირდება ამისთვის ტექნიკის განახლება. როგორ გამოიყენება დღეს მსოფლიო პრაქტიკით cloud-ი, რა შესაძლებლობები აქვს მას და ზოგადად რა მიმართულებით შეიძლება იყოს საინტერესო? მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა დაინტერესებისათვის, მივესალმები მაყურებელს. ზოგადად cloud-მა შეცვალა ბიზნესის განვითარების ეტაპები მსოფლიოში. დღეს ეს ასე ჩანს, ბიზნესის ყველა მიმართულებაში ვხედავთ ჩვენ ციფრულ ტრანსფორმაციას, სწრაფი ტემპებით ვითარდება ეს პროცესი და ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნოს, რომ ეს შეცვალა cloud-მა. იმიტომ რომ ბევრ კომპანიას უკვე აღარ ჭირდება თავის საკუთარი ინფრასტრუქტურის მოწყობა ლოკალურად, ეს სერვისები, ინფორმაციული ტექნოლოგიები უკვე სერვისების სახით შესაძლებელია მიიღოს კომპანიებმა, რაც რეალურად ძალიან ბევრ ბენეფიტს აძლევს. მარტო ის მავიღოთ, რომ მათ კაპიტალური დანახარჯები აღარ აქვს და შეუძლიათ სერვისი მიიღოთ, გამოიყენონ იმდენი და გადაიხადონ იმდენი, რამდენიც მათ სურს. მსოფლიო ტენდენციები ზოგადად ძალიან დიდია. მთლიანობაში რამოდენიმე წელია რაც cloud-ი უკვე შემოვიდა ბაზარზე, global cloud-ს გულისხმობთ, რაც რა თქმა უნდა, რომელსაც IT პროდუქტების დიდი მწარმოებლები აწვდიან კომპანიებს. მსოფლიოში დღეს შარშან 19% გაიზარდა კიდევ მოხმარება და ყოველ წელს თითქმის ესეთივე პროგრესია 2022 წლამდე დაგეგმილი, შემდეგ შეიძლება ცოტა უფრო გაჯერდეს და მოიკლოს და მთლიანობაში შარშან 214 მილიარდი დოლარის cloud სერვისების შესყიდვა განხორციელდა. ტენდენცია მზარდია და შესაბამისად ეს უწყობს ხელს ბიზნესს რომ ტრანსფორმაცია. საქართველოში რა ხდება? რამდენად ვართ იგივე ტემპებში, რაც დანარჩენი მსოფლიო? საქართველოშიც რა თქმა უნდა დაიწყო გამოყენება, არ არის ისე რომ ვთქვათ რომ არ არის ეს სერვისები ხელმისაწვდომი და გამოყენებული, თუმცა რა თქმა უნდა განსხვავება არის. დინამიკა ცოტა მცირეა და ნელ-ნელა ვცდილობთ რომ ჩვენც ფეხი აუწყოთ ამ გამოწვევებს. თუმცა რეალურად არსებობს რაღაც გარკვეული ობიექტური და სუბიექტური მიზეზები, რის გამოც მაგალითად ქართული კომპანიები უარს აცხადებენ გამოიყენონ cloud-ი. მაგალითად გლობალური ინტერნეტი, რომელიც საქართველოში განსაკუთრებულად ძვირია და თუ cloud-ს იყენებთ, ყველა შემთხვევაში საჭიროა გამოიყენოთ გლობალური ინტერნეტი. ინტერნეტი ზოგადად ორი სახის არის, ერთი არის ესეთი ეგრეთ წოდებული გლობალური და ლოკალური ინტერნეტი. ლოკალური ეს არის, როდესაც საქართველოში განთავსებულ რესურსებზე გინდათ ცნობა, ხოლო გლობალური, როდესაც საქართველოს ფარგლებს გარეთ გინდათ მიწვდეთ რესურსებს. მაგალითად თუ შევალთ ახლა ამერიკის მთავრობის ვებგვერდზე, გაგვჭირდება გლობალური ინტერნეტი, ხოლო თუ საქართველოს მთავრობის ვებგვერდზე გვინდა შევცვლა, ლოკალური
უნივერსალური მე მგონი არ არის განთავსებული cloud-ში. შესაბამისად ეს აძვირებს გარკვეულწილად ამ სერვისებს, ეს არის ერთ-ერთი ხელისშემშლელი პირობა, ასევე გარკვეული შეფერხებები არსებობს, ტექნიკური შეფერხებები სერვისის მიწოდების დროს გლობალურ ინტერნეტის ნაწილში, ესეც ესე ვთქვათ ერთგვარი წინააღმდეგობა რომ გამოვიყენოთ. შემდეგი მიზეზი ეს არის რეგულაციები, რომელიც საქართველოში არსებობს და ზოგიერთ შემთხვევაში მონაცემთა გადატანა უცხო ქვეყანაში აკრძალულია, ზოგიერთ შემთხვევაში კონკრეტული მონაცემების კონკრეტულ ქვეყნებში გატანა არის აკრძალული და cloud-ში რეალურად იდენტიფიცირებას არის განთავსებული ზუსტად მონაცემები, ცოტა სექტულებთან არის დაკავშირებული და კიდევ ერთი ეს უფრო მე ვიტყოდი სტერეოტიპული მიდგომა, რის გამოც ესე ვთქვათ ჩვენ არ ვიყენებთ cloud-ს, ეს არის პასუხისმგებლობა, რადგანაც არ ჩანს მეორე მხარეს ესეთი კონკრეტული პასუხისმგებელი პირი თუ ორგანიზაცია, რომელიც რაღაც კონკრეტულ პრობლემის შემთხვევაში რაღაც ჩაერთვება, მოეგორებს და ვერ დაურეკავთ ტელეფონზე და ასე შემდეგ. და ეს არის ძირითადი ხელისშემშლებები, რის გამოც ჩვენ ცოტა ჩამორჩებით დინამიკას. ამ ფასების მიუხედავად იმ რეალობის გათვალისწინებით, რაც საქართველოში თქვენ მაინც გააცხოთ, რომ აქტიურად ჩართულიყავით ამ მიმართულებით და ერთგვარად გეთანამშრომლოთ საერთაშორისო კომპანიებთან და ადგილობრივი კომპანიებისთვის მიგეცათ შესაძლებლობა, ანუ შუამავლის როლში ყოფილიყავით, რომ ეს სერვისები გამოიყენებინათ. რა ფორმით ხართ თქვენ ჩართულები და რატომ არის საჭირო ადგილობრივი კომპანიისათვის საერთოდ UGT-ის თანამონაწილეობა იმისათვის, რომ cloud-ი გამოიყენოს და ამ სერვისით ისარგებლოს? ესე ჩვენ ვსაუბრობთ და ჩვენი პროექტი არის hybrid cloud გადაწყვეტილება. Hybrid იმიტომ ვეძახით, რომ ეს არ არის გლობალური აჟური, არ არის უცხო ქვეყანაში. რეალურად წარმოებლებაც იფიქრეს ამ პრობლემაზე, რომელიც ახლა ჩვენ ჩამოვთვალეთ და გადაწყვიტეს, რომ შეექმნათ ისეთი გადაწყვეტილებები, რომლებიც cloud-ის პოპულარიზაციას ზოგადად ხელს შეუწყობდა. Hybrid cloud-ი არის ტექნოლოგია, სადაც Azure სერვისები ხელმისაწვდომია უკვე ლოკალურ ქვეყნის დონეზე. ქვეყანაში შეგიძლიათ ესე ვთქვათ, მიიღოთ ეს სერვისები, რომელიც Azure-შია შესაძლებელი. Azure-შია ხელმისაწვდომი. ანუ გლობალურ ინტერნეტთან კავშირი არ არის. აი აქ რაღაც პატარა პარალელებს გავაკეთებ. ესე იგი, cloud სერვისები ხელმისაწვდომია მაგალითად Microsoft-ის data center-ში, მაგრამ Microsoft-მა და სხვა მწარმოებლებმაც იფიქრეს ამაზე, ამ ხელისშემშლელ ფაქტორებზე და გადაწყვიტეს, რომ შეექმნათ ისეთი გადაწყვეტილება, რომლებიც ორგანიზაციებს მისცემდა თავიანთ ქვეყანაში აღნიშნული სერვისების მიღების შესაძლებლობას მისცემდა. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს ახლა ტექნოლოგიური გადაწყვეტილება, რომელსაც ვნერგავთ, ეს არის Azure Stack-ი, რომელიც იძლევა საშუალებას, რომ cloud იყოს საქართველოში და UGT სწორედ ამაში ჩადო ინვესტიცია, რომ კომპანიებს შესთავაზოთ cloud სერვისები რეალურად ჩვენი data center-იდან. რა მოგვარდება ამ შემთხვევაში? რა სერვისებს იღებენ არსებული და თქვენი პოტენციური კლიენტები, ვინც შეიძლება ამაში ჩაერთოს? თითქმის მთელი სპექტრი სერვისების, რაც Azure-ზეა. იცით როგორ არის? ეს არის შაშანდელი ტექნოლოგია, ძალიან ინოვაციურია და რეალურად შაშან Microsoft პირველი იყო, ვინც გააკეთა ესეთი პროდუქტი და ნელ-ნელა ვითარდება, რა თქმა უნდა. დღესდღეობით სრული პაკეტი არ არის შესაძლებელი, მაგრამ ვიცით მაგალითად წელს რა დაემატება, მომავალ წელს რა დაემატება, რაღაც ეგეთი roadmap-ი არსებობს და რეალურად ვითარდება. სერვისები ორ ნაწილად შეიძლება გავყოთ, ეს არის, ესე იგი, კომპანიებს შეუძლიათ მოიტანონ თავიანთი პროგრამული გადაწყვეტილებები მონაცემთა ბაზები და განათავსონ ამ გარემოში. ზოგადად და ჩვენ ასევე გვაქვს ახალი მიმართულება, როდესაც ჩვენ გვაქვს ამბიცია და სურვილი, რომ შევთავაზოთ კომპანიებს თვითონ პროგრამული უზრუნველყოფის გადაწყვეტილება, მზა პროდუქტები, ეგრეთ წოდებული SaaS გადაწყვეტილებები, software as a service, ეს ძალიან პოპულარულია დღეს ახლა IT სამყაროში. ეს ამ სერვისების, ესე ვთქვათ, იმპლემენტაციას ვიწყებთ და ჩვენი მიზანია, რომ კონკრეტული ბიზნეს სექტორებისათვის და მათზე მორგებული პაკეტები შევქმნათ და შევთავაზოთ, რათა მათ აღარ მოუწიოთ ადგილობრივი სასერვერო ინფრასტრუქტურების შექმნა. დღეს იცით, რომ კიბერ რისკები ისეთი მომრავლებულია და ისეთი გამრავალფეროვნებულია, რომ ძალიან დიდი ძალისხმევაა საჭირო იმისთვის, რომ გაუმკლავდეთ აი ამ ამოცანებს ლოკალურ სასერვეროებში. ჩვენ კიდე UGT 20 წელი ამ ბიზნესში ვართ, რეალურად ვფიქრობთ, რომ დღეს უნდა ტრანსფორმდიდეთ ჩვენს და კლიენტებს უნდა შევთავაზოთ სერვისის სახით აი პროდუქტები. ფიქრობთ, რომ არის ასახსნელი აი
სად არის განთავსებული Azure Stack ამ დონეზე? დანახვადი ხელშესაძლებელია. სადაც cloud-ები მარტო ღრუბლები გონია, ჯერ კიდევ ბევრი პრობლემაა. ხო, ნუ ეს cloud service-ები ზოგადად როგორც Microsoft-ის, Amazon-ის განთავსებულია სასერვერო რუმებში, ასე ვთქვათ, სასერვეროებში. ჩვენც რა თქმა უნდა ავაგეთ ჩვენი სასერვერო, რომელიც არის ძალიან მაღალი ტექნოლოგიური გადაწყვეტილება თავისი ფიზიკური კომპონენტებით, ესე ვთქვათ, Azure Stack არის ტექნოლოგია, თუმცა მას სჭირდება სპეციალური დაცული გარემო იმისთვის, რომ სერვისები იყოს ხელმისაწვდომი, მუდმივად, ესე ვთქვათ, იყოს მიწვდომადობა შესაძლებელი და ამისთვის ძალიან ბევრი შრომა არის საჭირო, რომ სტანდარტების მიხედვით იქნას აგებული. ჩვენი ესე ვთქვათ, data center არის მე ვიტყოდი ერთ-ერთი ყველაზე დაცული დღეს და უსაფრთხოების, როგორც უსაფრთხოების თვალსაზრისით, ისევე სტანდარტების შესაბამისობაშია, რამოდენიმე დონიანი აუდიტებს გადის რეალურად ახლა და ეს უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენს კლიენტებს ჰქონდეთ ღრმა რწმენა, რომ მათი სერვისები არის უსაფრთხოდ და მათი შეფერხება რეალურად საქართველოშია ეს განთავსებული, დიახ, ეს ცენტრი. ჩვენი საუბრის ბოლოს მაინც ხომ არ მიგაჩნიათ, რომ cloud service-ების თემა არის კავშირში პირდაპირ და ყველამ დავაკეთეთ ამას ხელი რეალურად მის პოპულარიზაციას, რომ შეგნებამ არა მხოლოდ ახალი ტექნოლოგიების გამოყენების, არამედ იმ შესაძლებლობების, რასაც ეს სერვისები იძლევა, აბსოლუტურად პირდაპირ თქვა ულიმიტოა, ის იმდენად ონლაინ ვითარდება და ბოლომდე შეიძლება ვერ ჩავწვდეთ, ხომ არ არის პოპულარიზაცია ქვაკუთხედი პრობლემის ამ შემთხვევაში კორპორატიული კლიენტებისთვისაც პირველ რიგში, რომლებიც საბოლოო ჯამში სანამ რიტეილზე გავა ეს ყველაფერი არიან დამამკვიდრებლები ახალი თამაშის წესებისა ბიზნესში. რა თქმა უნდა, პოპულარიზაცია ზოგადად ახალი სიახლეებისადმი მზაობა ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად. საქართველოშიდაც საჭიროა რაღაც პლატფორმა მომზადდეს იმისთვის, რომ კომპანიებმა, კორპორაციებმა მიიღონ ეს ინფორმაცია. რა თქმა უნდა, ინფორმაციული ტექნოლოგიები არ არის სფერო, სადაც ძალიან მარტივად შეიძლება ადამიანი გაერკვეს და ჩვენი მხრიდანაც მაგალითად ჩვენი ახალი მიმართულება შარშან შეიქმნა და სულ ვცდილობთ, რომ ადამიანებს, კომპანიებს, პარტნიორებს მივაწოდოთ ინფორმაცია თუ როგორ მართონ უკეთესად თავიანთი ბიზნესი. ბიზნესი იმიტომ ვამბობ, რომ ტექნოლოგიები დღეს იმდენად არის შეჭრილი ბიზნესის წარმოებაში, რომ არ მეგულება ბიზნეს პროცესები, სადაც რაღაც ტექნოლოგიური საჭიროება არ არსებობდეს. ეს არ ნიშნავს, რომ საქართველოში ყველაფერი ესე იმართება, მაგრამ საჭიროება ნამდვილად არსებობს. სოფლიოში ეს ტენდენცია სულ უფრო იზრდება და ამიტომ ბიზნესაც ფეხი უნდა აუწყოს. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, აუხსნათ, როგორ ტრანსფორმირდეს მათი ბიზნესი უკეთესად. აი ამაში უნდა დავეხმაროთ. მათ უნდა აღმოაჩინონ თავიანთი ბიზნესის მართვის და ხელშეწყობის უნიკალური ფორმულები და უპირატესობები. რა თქმა უნდა, და ეს არის გასაღები იმისა, რომ ეს სერვისები ზოგადად გახდება პოპულარული და დამკვიდრდება. მე წარმატებებს გისურვებ თქვენს და ჩვენს. მადლობა UGT-ს და მისი პროგრამული უზრუნველყოფის ბიზნესის აპლიკაციების და IT სერვისების ოპერაციების დეპარტამენტის დირექტორს მამუკა სამხარაძე გსტუმრობდა ეთერში და სულ რამდენიმე წუთში უკვე BMG-ზე ნახავთ მასთან საუბრის ვიდეო ვერსიას. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის. ჩვენ კი შემდეგი სტუმრების მისაღებად ვემზადებით. ინვესტორები, რომლებმაც 2008 წელს შეძენილი საკუთრება 2012 წელს თაღლითური სქემით დაკარგეს, თუმცა სასამართლოს ძალით დაებრუნეს, მაგრამ პრობლემები ამით ამოწურული არ არის. ბერძენი ინვესტორისათვის საკუთრების ფუნდამენტური უფლება დღემდე შეზღუდულია. რეკლამის შემდეგ ელინე გოგბერაშვილის სიუჟეტში ნახავთ ამ საქმის დეტალებს. სტუდიაში კი ლაშა ნოდიას, ნოდია ურუმაშვილი პარტნიორების პარტნიორს და ნიკოლაუს კაცულას ინვესტორს ვუმასპინძლებთ. რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. ჯადოსნური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს.
ლიას თავის საყვავილეში უკვე შესაძლებლობა აქვს გაატერმინალოს თავისი ტელეფონი. ანუ მისი Android-ის ტელეფონით მიიღოს ბარათით გადახდები და მეტი კომფორტი შეუქმნას მასთან მისულ ადამიანებს. Android-ის ტელეფონები უკვე ტერმინალია. გატერმინალება. ტელეფონის გადაქცევა ტერმინალად. გამოიყენება ბიზნესისთვის, ბარათით გადახდის დასამკვიდრებლად. გადმოწერე აპლიკაცია ტერმინალი Google Play Store-დან. ქართველებს გვიყვარს ყველი, სანებომ პრეზიდენტისგან კი იცის, როგორ შექმნას იდეალური გემო ტრადიციების დაცვითა და მხოლოდ ქართული რძის გამოყენებით. და ახლა ქართული ყველის დამზადების ტრადიცია ხდება გლობალური, მსოფლიოს ნომერ პირველი ბრენდის გამოცდილებითა და ნამდვილი ქართული ტრადიციებით შექმნილი ყველი სანებო პრეზიდენტისგან, უკვე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. გადაწყვიტე და უბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხი ჯიში გიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. ორჯერ მეტი სარგებლის მისაღებად სანტეს გაწურული მაწონია საჭირო. ორმაგად სასარგებლო მაწონი 1 კილოში. რენოქსი. აირჩიე უმაღლესი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა ლაქსაღებავები და წებოცემენტი, რომელიც დამზადებულია უახლესი ტექნოლოგიებით. იყავი გამორჩეული და კრეატიული. რენოქსი. შეცვალე შენი სამყარო რენოქსის ფერებით. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. შარლის ტერონი, ნიკოლ კიდმანი, მარგო რობი, დრამაში სკანდალი. თელეკვირა. ულიმიტო მობილური ინტერნეტი მაგთისგან 5 ლარად. ჩაირთე პაკეტი აპლიკაციით My Magti ან კოდით PIPKI 157 დიეზი OK. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ სადაც ჭირდებით და იქ სადაც საჭიროა ის მოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5-6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში. ავტორიტარიზმის არჩევით ქართულმა ოცნებამ წითელი ხაზები გადაკვეთა. არ არის დემოკრატია, არ არის ეროვნული ერთობა. ამის დამკვირვებელი ვერ ვიქნები, ვუბრუნდები აქტიურ პოლიტიკას. საქართველოს მეოთხე პრეზიდენტის პოსტი ტვიტერზე გიორგი მარგველაშვილი არჩევნებამდე თვეებით ადრე ქართულ პოლიტიკაში ბრუნდება. მე დავინახე ქართული ოცნების სრულიად ახალი სახე. თოფით ხელში, გაზის ყუმბარებით და ხალხის ქუჩაში დევნით. ეს ჩემი აზრით არის უკვე ძალიან ნათლად გამოკვეთილი გზა ავტორიტარიზმის ჩამოყალიბებისკენ. რამდენად რეალურია ხმები იმის შესახებ, რომ მარგველაშვილი ლელოში მიდის, სად გაჩერდება საქართველოს მეოთხე პრეზიდენტის გზა, ლელოში თუ სხვა ოპოზიციურ ჯგუფებთან. საღამოს 8-ზე გიორგი მარგველაშვილი მომავალი პოლიტიკური გეგმებით რეაქციაში. პოლიტიკური პლასტენილს არ მგონია რაიმე პრობლემა მქონდეს სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებთან მიკედლების. საჩორის სააკაშვილთანაც ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა უკვე რომ მიგვითითეს და თქვეს რომ ეს არის უკვე წითელი ხაზი.
შემოbrუნდით. და ამაზე უულად უტიფარი პასუხი, რომ მათ საერთოდ არაფერი არ ესაქმებათ საქართველოში. რატო გვიზღუდა ეხა ვითხარი და 2 საათია დავამშა. ირაკლი შოთაძეც მეორედ მოდის. აი ამის მონახარ თქვენ. აი ამის მონახარ თქვენ. თქვენ ვერ გაგვაჩერებთ, ვერ მოგმართავთ. ივანიშვილის მონად. ხოლო დახსდა ადამიანს რა უშველის თუ ბუნებამც არ უშველა, რა თქმა უნდა. რა მოხვება ერთხელ უკვე წასული და ხელახლა მოbrunებული გენპროკურორის მეორედ მოსვლას. კიდეც თვითესწრებოდა გენერალური პროკურორი შოთაძე. იძინა ივანიშვილთან გაიმართა გარკვეული თათბირი, სადაც ესწრებოდა ბატონი მამუკა ხაზარაძე და ბრძანდებოდი თქვენ მოქმედი პროკურორის რანგში. არანაირი სტატუსი მე საერთოდ ამ შეხვედრას არ უნდა დავსწრებოდი შემთხვევით მივხვდი ამ შეხვედრაზე. რაში სჭირდება ირაკლი შოთაძის პოლიტიკური რეინკარნაცია ქართულ ოცნებას და მის ლიდერს რეაქციაში საღამოს 8-ზე მთავარი პოლიტიკური თემები. ერთი გენპროკურორი უზენაესში, მეორე ხელახლა პროკურატურაში ოპონენტებზე აღძრული საქმეები კი მრავლად ფორსირებულ რეჟიმში. რა დავალება აქვს შოთაძეს? ისევის პროკურორები, ისევის მოსამართლეები, ისევის პოლიციელები, ისევის სისტემა, ყველამ ვიცით ხო რატომაც მოდიხართ. მეორეჯერ, იმიტომ რომ ალბათ თავის დროზე რაღაცა კარგად შეასრულეთ ეს ფუნქციები. რა დამსახურებისთვის უნდა აირჩიოს პარლამენტმა ირაკლი შოთაძე მეორედ? ყველა კითხვაზე გაგეცემათ პასუხი. ახლა თემა, რომელზეც ბიზნეს მედიას არაერთხელ მოუყოლია თქვენთვის, ბერძენი ინვესტორებისათვის საკუთრების ფუნდამენტური უფლება დღემდე შეზღუდული რჩება. მიწა, რომელიც ბერძენმა ინვესტორმა 2008 წელს შეიძინა, რამდენიმე სასამართლო განხილვის თემა გახდა, რის გამოც ისინი საკუთრების განკარგვას დღემდე ვერ ახერხებენ. თუ ბიზნესმენების ჯგუფი წლების წინ ფიქრობდა, რომ საქართველოს საინვესტიციო მიმზიდველი ქვეყანა იყო, დღეს ისინი ამბობენ, რომ ქვეყანაში ინვესტიციები დაცული არ არის და სასამართლო დავის დასრულების შემდეგ ქვეყნის დატოვება აქვთ გადაწყვეტილი. გადავხედოთ სასამართლო დავას, რომელიც კონკრეტულ ინვესტიციას უკავშირდება. სიუჟეტი ელენე გოგბერაშვილმა მოგვიმზადა. ჩვენ ჩამოვედით საქართველოში იმ იმედით, რომ ჩავდებდით ინვესტიციას, თუმცა 12 წლის განმავლობაში საქართველოში ჩვენი ძირითადი ვიზიტი უკავშირდება სასამართლო პროცესებს და ადვოკატებთან ურთიერთობას. სახელმწიფო არ გვაძლევს საშუალებას რაიმე გავაკეთოთ. ნიკოლაუს კაცულას მამის ბერძენ პარტნიორებთან ერთად დიღომში მდებარე ეს მიწის ნაკვეთი 2008 წელს $5,200,000-ად შეიძინეს. ინვესტორებს აქ სავაჭრო ცენტრის მშენებლობა ჰქონდათ გადაწყვეტილი, თუმცა 2012 წელს თაღლითური სქემის მსხვერპლნი გახდნენ. ყალბიმინდობილობით მათი თანხმობის გარეშე მიწის ნაკვეთი სხვა პირმა ჯერ გაასხვისა, ახალმა შემძერმა კი სესხის უზრუნველსაყოფად გამოიყენა. ეს დავა წარმატებით დაასრულეს, თუმცა მაინც მოუწიათ მათივე საკუთრებაში თანხის გადახდა. დავა მიწის ნაკვეთზე 2012 წელს არ ამოწურულა. კაცულასმა და მისმა ბიზნეს პარტნიორებმა 2017 წელს შეიტყვეს, რომ მათი მიწის ნაკვეთი კვლავ სადაო გახდა. აღმოჩნდა, რომ ანა ონიანმა შეპესე ორიენტის სახელით დავა დაიწყო მიწის ნაკვეთზე, რომელსაც ორიენტი 1999 წლიდან აღარ ფლობს. სადაო მიწის кейს რამდენიმე დღის წინ მთავარმა სიუჟეტი მიუძღვნა, სადაც საუბარია, რომ 1999 წელს ონიანს ქონება პროკურორ ბადაშვილის სახელით წაართვეს. მიწის ამჟამინდელ ბერძენ მესაკუთრეებს კი სწორედ აღნიშნული პროკურორი მფარველობს. სიუჟეტში მონაწილეობს პროკურორ ბადაშვილის მამი და ია ბადაშვილი, რომელიც როგორც აღმოჩნდა ბერძენ ინვესტორებს წლების წინ კომუნიკაციაში ეხმარებოდა. მიწის ერთ-ერთი მესაკუთრე ნიკოლაუს კაცულასი აცხადებს, რომ აღნიშნული სიუჟეტით ანა ონიანი ჩვეულებრივი სამოქალაქო დავის პოლიტიზირებას ცდილობს და რომ მას საერთოდ არ სმენია პროკურორ ბადაშვილის შესახებ, თუმცა ადასტურებს, რომ წლების წინ ურთიერთობა აკავშირებდათ მის მამიდასთან, ია ბადაშვილთან. 2012 წელს ვინაიდან მისვლა მოსვლა გჭირდებოდა. აქ ვიცნობდით ჩამოსულ ბერძნებს და ქართველებს. ია ბადაშვილი გვეხმარებოდა თარგმანში, მხოლოდ აქედან ვიცნობთ. არანაირი შეხება არ გქონია, არც შევხვედრილ ვართ მის ძმისშვილს ბადაშვილს, რომელსაც ახსენებენ სიუჟეტში, წარმოდგენაც არ მაქვს ვინ არის. ანა ონიანი რომ ტყუის ამაზე მიუთითებს ინვესტორების უფლებადამცველი წლაშენოდიას განმარტებით, ონიან სასამართლო დავაში არ განუცხადებია და მით უმეტეს არ უცდია დაემტკიცებინა, რომ მიწის დღევანდელ მესაკუთრეებს რაიმე შემხებლობა ჰქონდათ შეპესე ორიენტის მიწის
თავდაპირველ ან შემდეგ შემძენებთან. შესაბამისად, მთავარი სიუჟეტში აშკარად ტყუილი იყო ნათქვამი, რომ პროკურორ ბადაშვილის სახელით მოხდა ონიანისთვის ქონების წართმევა და რომ ის მიწის დღევანდელ მესაკუთრეებს მფარველობს. ნოდიას თქმით, ტყუილია ისიც, რომ ონიანმა მხოლოდ 2014 წელს შეიტყო, რომ მისი ნაკვეთი გასხვისებული ყოფილა. შპს ორიანტს ყავდა 4 პარტნიორი, მათ შორის სამი პარტნიორი მუდმივად იყო საქართველოში და ქალბატონი ანა ონიანიც რამდენჯერმე იყო ჩამოსული 2014 წლამდე საქართველოში. შპს ორიანტს ევალებოდა ეწარმოებინა ბუღალტერია, ევალებოდა გადაეხადა სულ ცოტა მიწის გადასახადი და თუ ქალბატონი ონიანი და მისი კომპანია ვალდებულებებს შეასრულებდა სახელმწიფოს მიმართ სულ ცოტა, მათ ადვილად შეეძლოთ იმის დაახვა, რომ 99 წლიდან ისინი აღარ წარმოადგენენ ამ მიწის მესაკუთრეებს. კაცულასი გვიყვება, რომ 2012 წელს წარმოებული დავის დროს ბერძენ ინვესტორებს ია ბადაშვილი და ადვოკატი ზურაბ მამულაშვილი წარმოადგენდნენ, რომლებიც მთავარი სიუჟეტშიც მონაწილეობენ. 2017 წელს კი, როცა ონიანმა მიწის ნაკვეთზე დავა წამოიწყო, საგულისხმოა, რომ ბერძენი ინვესტორები არ იყვნენ ინფორმირებულები ია ბადაშვილისა და ადვოკატ ზურაბ მამულაშვილის მხრიდან იმის თაობაზე, რომ ანა ონიანის სარჩელის გამო მიწის ნაკვეთს ყადაღა დაედო და ამის გამო არ მომხდარა ყადაღის თაობაზე სასამართლოს განჩინებაზე საჩივრის შეტანა. სწორედ ამის შემდგომ გაწყვიტეს მათ თანამშრომლობა მამულაშვილთან. რეალურად ჩვენ აღმოჩნდით მძიმე მდგომარეობაში, ვერ ვსარგებლობდით ქონებით, რის გამოც დავიწყეთ დავა ადვოკატთა ასოციაციაში, ადვოკატ ზურაბ მამულაშვილის მიერ ეთიკის ნორმების დარღვევისთვის. კაცულასის უფლებადამცველი ამბობს, რომ სწორედ ზიანის მიყენება ონიანის სტრატეგია ამ დავაში, რათა მიყენებული ზიანის სანაცვლოდ დაითანხმონ ბერძენი ინვესტორები დავის შეწყვეტის სანაცვლოდ, გადაუხადონ ონიანს საკმაოდ დიდი ოდენობის თანხა. სწორედ მამულაშვილის შუამავლობით შედგა შეხვედრა ბერძენ ინვესტორებსა და მოდავე ანა ონიანს შორის, სადაც ონიანმა დავის შეწყვეტის სანაცვლოდ მიწის მესაკუთრეებისგან $1,200,000 მოითხოვა. ანა ონიანთან გავწყვეტეთ ყოველგვარი კავშირი, რადგან ის ფაქტიურად ცდილობს თანხის გამოძალვას იმ ქონებაში, რაც ჩვენი კანონიერი საკუთრებაა. ამ შეხვედრის შემდეგ გაგვიჩნდა საფუძვლიანი ეჭვი, რომ მამულაშვილი იყო გარკვეულ გარიგებაში ანა ონიანთან. ვინაიდან მანამდე, როცა დაყადაღდა ქონება, მან გასაჩივრება არ მოახდინა. ამის შემდეგ ყველანაირი კავშირი ბადაშვილთან, ონიანთან და მამულაშვილთან გაწყვეტილი გვაქვს. ლაშა ნოდია ეჭვობს, რომ ანა ონიანი პროცესის ხელოვნურად გაჭიანურებას ცდილობს, რადგან ეჭვი არ ეპარებათ, რომ სააპელაციო სასამართლო ძალაში დატოვებს პირველი ინსტანციის გადაწყვეტილებას და მიწას კვლავ მის კანონიერ მფლობელებს მიაკუთვნებს. სააპელაციო სასამართლოშიც როცა მიმართეს სააპელაციო საჩივრით, არ გადაიხადეს ბაჟი. ამ შემთხვევაში სააპელაციო სასამართლო ადგენს ხარვეს და ეუბნება, რომ ამ ვადაში შემოიტანა ეს თანხა. მაგრამ რა გააკეთა მოსარჩელემ სააპელაციო საჩივარში მიუთითა მის სამართი, რომელიც არ არის, რომელზეც ისინი ვერასოდეს ვერ ჩაიბარებენ დოკუმენტს სასამართლოდან, იმიტომ რომ მის სამართზე არ არის შპს ორიანტი ან ანა ონიანი. მათი ინტერესი დავის სწრაფად დამთავრება არ არის. ისინი ყველანაირად ცდილობენ, ყველანაირ ბერკეტს პოულობენ იმისათვის, რომ ეს დავა რაც შეიძლება ხანგრძლივად მიმდინარეობდეს და რაც შეიძლება მეტი ზარალი მიიღონ მესაკუთრეებმა იმისათვის, რომ რაღაც თანხა გამოსთხოვონ. თავარმა არხმა სცადა ჩვეულებრივი სამოქალაქო დავის პოლიტიზირება და თუ ვინმე შეიძლება ამ დავაში დაზარალებული არსებობდეს, ეს ჩვენ ვართ. კაცულასი არ გამორიცხავს დავის დასრულების შემდეგ ზიანის კომპენსირების მოთხოვნით სარჩელით სასამართლოს თავად ანა ონიანის წინააღმდეგ მიმართონ. ჩვენთან სტუდიაში სტუმრად არიან ლაშა ნოდია, ნოდია ურმაშვილი პარტნიორების პარტნიორი და ნიკოლაუს კაცულასი, ინვესტორი, რომელიც ამ დავასთან დაკავშირებით ერთ-ერთი მთავარი მოქმედი გმირი არის. ამ თემაზე საუბარ საქმე ინდილის ეთერში კიდევ ერთხელ უბრუნდებით და მოკლე მიმოხილვით დავიწყებთ. მოგესალმებით პირველ რიგში და მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დავა რა ეტაპზე არის დღეს ბატონ ნიკოლაუს და რა გეგმები გაქვთ თქვენ? მინჩევნია რომ ლაშასთან ერთად დავიწყოთ. ეხლავე ნიკოლაუს ეხავე დაუბრუნდებით. ლაშა დილომშვიდობის ამ დროისთვის სტატუსი თუ შეიძლება რომ გითხრა დღეს რა ეტაპზეა დავა და როგორ მიმდინარეობს. დილომშვიდობის დღეისათვის პირველი ინსტანციის სასამართლოს მიღებულია გადაწყვეტილება, რომელიც გადაწყვეტილებითაც მოსარჩელის მოთხოვნები არ დაკმაყოფილდა. ორი საფუძვლით, პირველი საფუძველი იყო ხანდაზმულობა, ხანდაზმული არის ეს დავა და მეორე საფუძველი არსებითად სასამართლომ პირდაპირ მიუთითა, რომ არანაირი გარემოება არც კი მიუთითებია მოსარჩელის, რომელთაც შეიძლება დაედასტურებინა მესაკუთრეების არაკეთილსინდისიერი ქმედება. შესაბამისად, არანაირი საფუძველი ამ დავის წარმატებით დასრულებით მათ არ ქონდათ. დღეს გასაჩივრებულია სააპელაციო სასამართლოში
ბავშვთან დაკავშირებით, სახელმწიფო ბავშვთან დაკავშირებით ხარვეზი დადგენილია, თუმცა ეს ხარვეზი ჯერჯერობით არ არის შევსებული, ვინაიდან თავს არიდებენ ამ ხარვეზის განჩინების ჩაბარებისაგან. ჩვენთვის როგორც ცნობილია, სასამართლომ აცნობა ეს გარემოება ასევე წარმომადგენელს მოსარჩელის და ველოდებით სააპელაციო სასამართლოში ამ ბაჟის გაახდის შემდეგ პროცესების ჩანიშვნას. კი ბატონო, პროცესები რამდენად იმართება სასამართლოსთვის დამახასიათებელი ტემპებიდან გამომდინარე. ამ შემთხვევაში დროში რამდენად მიდის ეს ყველაფერი, სწორად და რამდენად ემთხვევა და ხო არ არის რაიმე გაჭიანურებული ლაშა ამ კუთხით. მოდი ესე ვთქვათ, სასამართლოში ზოგადად ბევრი საქმეა და ამ საქმეს რაიმე კონკრეტული სპეციფიკა რომ სხვასთან შედარებით გაჭიანურდა არ ქონდა. თუმცა მოსარჩელების სტრატეგია რაც იყო რომ რაც შეიძლება ხანგრძლივი ყოფილიყო ეს და აქედან გამომდინარე მათ პასუხებად ჩართეს ყველა მანამდე არსებული მესაკუთრე და ყველა მესაკუთრეს თავის პოზიცია ჰქონდა. ზოგმა ექსპერტიზა მოითხოვა ხელმოწერის დამდგმელობასთან დაკავშირებით, ზოგმა სხვა გარემოებები დააყენა, რის გამოც პროცესი გაჭიანურდა. სააპელაციო ინსტანციაში ჩვენ ველოდებით რომ მოსამართლეები თვალნათლად დაენახავენ მოსარჩელის სტრატეგიას და სააპელაციო სასამართლოში პროცესები გაცილებით სწრაფად წარიმართება, ვიდრე ეს იყო პირველი ინსტანციის სასამართლოში. Okay. We need to check your sound. არ ვიცი ხა როგორ ესმის ბატონ ნიკოს. I can't hear. Okay. So now then we move. I will make some sort of simultaneous translation through our conversation and let us go by then. So we briefed already our viewers about the history and Mr. Nodia already updated us about the current status itself. So could you summarize a little bit the brief of the history, how it began and where do we stand right now? And give me some time just to make a translation for it as well. მე შევესწრები რომ ეხლა ბატონი ნიკოლაუსის ის პარალელურად თარგმნა, პატარა ტექნიკური პრობლემა არის ბერძნულიდან ქართულზე თარგმნის და ამიტომ ინგლისურზე გადავერთვით. Λοιπόν, βρισκόμαστε στη Γεωργία σαν επενδυτές εδώ και 12 περίπου χρόνια. Και μέσα σε αυτό το διάστημα έχουμε καταστάσεις που δεν το περιμέναμε. Μας είχε συσταθεί η Γεωργία σαν ένας επενδυτικός παράδεισος. Αντιμετωπίσαμε υποθέσεις απάτης το 2013-2014 προσπάθησαν να μας κλέψουμε ψεύτικα πληρεξούσια το οικόπεδο. Ταλαιπωρηθήκαμε 3 χρόνια τότε στη δικαιοσύνη. ჩვენ ერთხელ უკვე გავიარეთ 3 წლიანი სასამართლო, რომელიც ჰქონდა თაღლითების წინააღმდეგ და დავიბრუნეთ ჩვენი ქონება. Just a minute, let us check how everything goes on. I think yes, everything is on translation, so you can go on. Please go ahead. Αφού τελείωσε αυτή η υπόθεση το 2015, τον Οκτώβριο του 2017, ήρθε στο γραφείο μας ένας φάκελος από το Γεωργιανό Δικαστήριο ότι κάποια κυρία μέσω μιας εταιρείας περιορισμένης ευθύνης, μιας LTV, έχει αξίωση περίπου στο μισό από το οικόπεδό μας. Η ιδιοκτησία μας είναι περίπου 2 εκτάρια και ισχυρίζεται αυτή η κυρία ότι περίπου τα 10 στρέμματα από τα 20 που είναι στην κυριότητά μας, το 1999 κάποιος προσπάθησε να τα... Κάποιος προσπάθησε και προς με δόλιο τρόπο, με ψεύτικες υπογραφές, το πήραν. Εμείς όταν είχαμε έρθει, είχαμε κάνει όλο τον έλεγχο, τον τίτλο, είχαμε ζητήσει από την πρεσβεία μας να μας δώσει αν είναι δυνατόν κάποιον από τους καλύτερους δικηγόρους που θα μπορούσε να μας βοηθήσει να κάνει έλεγχο τον τίτλο, γιατί ήταν μια μεγάλη επένδυση για εμάς η αγορά αυτή που κάναμε και όντως ήμασταν διαβεβαιωμένοι ότι όλα ήταν εντάξει. Όταν ακούσαμε ότι από το 1999 υπάρχει αξίωση, πραγματικά μας εξέπληξε πάρα πολύ, γιατί ένα ποδήλατο σου κλέβουν στον δρόμο και πας αμέσως στην αστυνομία. Πόσο μάλλον 10.000 τετραγωνικά μέτρα ιδιοκτησία
Να το θυμάσαι μετά από 18 χρόνια. Εν τω μεταξύ, από το 2008 რამდენი წლის შემდეგ, ამდენი წელი ამ ქონების შესახებ არაფერი ცოდნოდა და ამდენი წლის შემდეგ მოენდობებინა კვლავ დაბრუნება ამ ქონების შესახებ რაღაცების გარკვევა. Από το 2007 1999 წლიდან 2008 წლამდე, როცა კონკრეტულად ჩვენ შევიძინეთ ეს ნაკვეთი, κομμάτια του οικοπαίδου ή ολόκληρο το οικόπεδο μεταβιβαστεί. ეს ამ ნაკვეთის სხვადასხვა ნაწილები არის გადაყიდული 5ჯერ. 5, ანუ არის 5ჯერ გაყიდული და შეძენილი გაყიდული. სხვადასხვა მესაკუთრეთა მიერ. τον τελευταίο ιδιοκτήτη που ბოლო მესაკუთრეები, რომლებიც ვართ ჩვენ 2008 წლის შემდეგ, με αποτέλεσμα ξεκίνησε το δικαστήριο. Ну, რა თქმა უნდა, ასე რა მოხდა 2017 წლის ოქტომბერში, ანუ είναι μέσα άλλοι 5 δικηγόροι, οι ενδιάμεσοι των ενδιάμεσων ანუ ჩვენი ადვოკატის გარდა საჩივარი არის შეტანილი დანარჩენი 5 შემძენზე, რომლებსაც ჰქონდათ 2008 წლამდე სხვადასხვა დროს ნაკვეთი შეძენილი და შემდეგ αυτή η κυρία δεν μπόρεσε να αποδείξει τίποτα από την απόφαση. ქალბატონს არაფერი არ ჰქონდა ხელჩასაჭირი რეალურად და ჩვენ ταξίδια πάλι, όπως και την τριετία. რა თქმა უნდა მოვიგეთ ეს სასამართლო პროცესი. თუმცა ჩვენ დავკარგეთ უზარმაზარი თანხა, რაც არის ამ 2 წლის განმავლობაში სასამართლოს მიმდინარეობის დროს ყოველდღიურად დაკარგული თანხა. Besides having constant conversations only with lawyers, what did your group and what did Georgia miss as a business opportunity? You had business plans on this plot of land. Yes. What was missed as a business opportunity? Let's speak about on the perspective of an investor, what should be done there, and for years and ages you are just having conversation with Mr. Nodia's office and with court offices only. So what was missed as a business opportunity? Κοιτάξτε, εμείς η δουλειά μας και στην Ελλάδα. ჩვენი საქმე საბერძნეთშიც და აქაც არის სამშენებლო კომპანია გახლავართ. და ქონდა დიდი იმედი რომ სწორედ აქაც გავანახორციელებთ სწორედ მშენებლობას. Αρχίσαμε σχέδια και μακέτες. როგორც კი შევიძინეთ ჩვენ ნაკვეთი με ένα ψυχαγωγικό κέντρο και ένα ξενοδοχείο. ჩვენ აქ უკვე ქონდა გამზადებული პროექტი, რომ გავკეთებინა სასტუმრო და სავაჭრო ცენტრი მოლი. Σας είπα πριν, τον Ιανουάριο του 2008. ჩვენ ნაკვეთი სამწუხაროდ როცა ვიყიდეთ 2008 წლის იანვარში, მალე დაიწყო აგვისტოს ომი. Από μένα ξεκίνησε ο πόλεμος με τη Ρωσία. რომელიც თქვენ ჩემზე კარგად იცით, რამდენად მრთული, რამდენად ძიმე თემა იყო და ამის გამო ინვესტორების შემაფერხებელი. Οι χρηματοδοτήσεις που είχαμε εξασφαλίσει το προηγούμενο διάστημα και η συνεργασία με πολύ μεγάλους κατασκευαστικούς ομίλους, γιατί δεν ήταν η δυνατότητά μας δεν μπόρεσαν να προχωρήσουν εξαιτίας αυτών των γεγονότων. Η οικονομική κρίση χτύπησε και τη δική μας την πατρίδα πάρα πολύ, την Ελλάδα. Თუმცა ამას მოყვა 2010 να είναι πάντα στα σχέδιά μας κάποια στιγμή που το κλίμα θα ανέκαμπτε, να συνεχίζαμε πάλι αυτό που είχαμε ξεκινήσει, αυτό που είχαμε χαράξει. Რა თქმა უნდა, იმედი გქონდა, რომ ეს გაივლიდა ყველაფერი და განვახლებდით ჩვენს პროექტს. Ξεκίνησαν δικαστικές περιπέτειες από το 2013-2014-2015. შემდეგ, როგორც უკვე ვთქვი, 2013-2015-ში კვლავ თაღლითების გამო ჩვენ 2 წელი სასამართლო ქონდა. Για χρηματοδότηση και το 2017 ξεκινήσαμε πάλι. კვლავ, ანუ კვლავ 2017-ში კვლავ ისევ აღმოჩნდით ქართულ სასამართლოში. და როგორ უნდა განვახორციელოთ ჩვენ ინვესტიცია ამ პირობებში საქართველოში? ზუსტად ეს ბოლო კითხვიდან გამომდინარე, how does it reflect on investor mood and on your plans? I can take into consideration what does it mean that during 10 and more years you have only relations with lawyers up to the court decisions and things like that. But on perspective of the investor, what kind of sample it is, what kind of signal it is for investors that you are in such trouble last these years? Κοιτάξτε, όπως σας είπα, δεν ήταν μόνο θέμα, ήταν θέμα και εξωτερικών παραγόντων. Δηλαδή, οικονομικής κρίσης. ჩვენ სამწუხაროდ ჩვენგან დამოუკიდებლად მოხდა, ყველასგან დამოუკიდებლად რომ დაიწყო ომი, დამძიმდა, ანუ საბერძნეთში კრიზისი, ანუ ყველაფერი. Είναι ότι γενικά
მე წლები რაც მე რაც შეხება მაქვს ქართულ სახელმწიფოსთან და განსაკუთრებით ბევრი შეხება მაქვს სასამართლოსთან სწორედ ეს სასამართლოები იმის გამო რომ ძალიან იწელება ამის გამო ჩვენ ფერხდებით და კлау და კлау გვექნება ბარიერები რომ ჩვენი გეგმები და ინვესტიციები განვახორციელებთ კარგი იქნება რომ სასამართლომაც აი რაღაც გარკვეული ზომები მიიღოს და ცოტა დაჩქარდეს ეს ყველაფერი Thank you. ლაშა რეზუმირებისთვის ამ ეტაპზე ჩვენ შეიძლება ითქვას თუ არა რომ შემდეგი სასამართლოს ხდომა უკვე საბოლოოდ განსაზღვრელი იქნება და გადამწყვეტი პრობლემებისაც აიმისოთ რაც ბატონი ნიკოც საუბრობდა რომ ეს ეხა ესე იოლად ერთი ხელის მოსმით და ერთი სასამართლოს სამწუხაროდ ინვესტორის განწყობები არ იცვლება მაგრამ რისი ის შეიძლება კონდეს გადაწყვეტილება რამდენად შეიძლება მე კიდე განგზობადი იყოს ვარაუდობ რომ სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება იქნება საბოლოო ხარეს ექნება საშუალება რომ კასაციის ესეთ მიმართოს უზენაეს სასამართლოს მაგრამ აქ არ არის ესეთი შემთხვევა სადაც როცა უზენაესმა უნდა დაუშვას ამ ტიპის დავა განსახილველად შესაბამისად პროცესი ალბათ იქნება შედარებით გრძელვადიანი თუმცა სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება იქნება საბოლოო ძალიან მოკლედ მინდა აღნიშნო რომ ეს кейსი არის ზოგადად თვალნათელი მაგალითი იმისა რომ რაღაც გვაქვს გასაკეთებელი საქართველოში იმისათვის რომ ინვესტორი და მესაკუთრე იყოს დაცული კანონმდებლობაშიც, სასამართლო პრაქტიკაშიც, რომ ამ ტიპის შემთხვევები არ იქნეს დაშვებული, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო ერთეული შემთხვევა, არის სხვა მსგავსი შემთხვევებიც და ეს ცუდი მესიჯია, ძალიან ცუდია იმისათვის, რომ აქ ინვესტორები მოვიზიდოთ და შევინარჩუნოთ. და როდის სტარდება სასამართლო? სასამართლო როდის სტარდება ჯერ უცნობია, ვინაიდან ჯერ ხარვეზის ეტაპზე ვართ უკვე მეორე თუ მესამე თვე მთავრდება. ვარაუდობთ რომ ამ თვეში შეავსებენ ამ ხარვეს ამ გადაიხდის მოსარჩელებას საბოლოოდ და უკვე მიეცემა სააპელაციო სასამართლოს პროცესის დანიშვნის შესაძლებლობა. წარმატებებს გისურვებთ, ჩვენ რჩებით ამ თემასთან დაკავშირებით, საიმისოთ რომ მივყვეთ just to follow all the details about the future court decision. Good luck Mr. Nicholas. მადლობა ლაშა ნოდიას, ნოდია ურიმაშვილი და პარტნიორების პარტნიორს, მართლ პარტნიორს და ნიკოლას კაცულოს, რომელიც წარმოადგენს ინვესტორს და რომელიც კონკრეტულ დავასთან დაკავშირებით საუბრობდა. ჩვენ კი ვემზადებით ჩართვისთვის გალტენ ტაგარტისაც, სულ რამდენიმე წამში გოგა მელიქიძე ჩაგვერდება გალტენ ტაგარტის სათავოფისიდან. კორონავირუსის ეფექტი, საკმაოდ შეცვლილი პროგნოზები და განწყობები, რომელიც 2020 წლისთვის ფიქსირდება, ვინ თუ არა გოგა მელიქიძე გაგვიახლებს ინფორმაციას ძირითად ინდექსებთან დაკავშირებით, რაც მიმდინარეობს და რა ტენდენციებია მსოფლიო ბირჟებზე. გალტენ ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გვერდება წამყვანი საინვესტიციო ბანკის სათავოფისიდან. გოგა მოგესალმებით, დილამშვიდობით და გისმენთ ყურადღებით. დილამშვიდობისა გიორგი მივესალმები ტელემაყურებელს. გასული კვირა საკმაოდ საინტერესო იყო, იმიტომ რომ მთავარი თემა არის კორონავირუსი და მასთან დაკავშირებული მithმა-მოთმა და სხვადასხვა სტატისტიკა. გასულ კვირას საფონდო ბაზრები ამერიკაში გაიზარდნენ და შეიძლება ითქვას, რომ თავის ისტორიულ მაქსიმუმებამდე გაიზარდნენ. მარტო გასულ კვირას Dow Jones-ი გაიზარდა 1%-ით და წლის მანძილზე გაზრდილია 3%-ით, S&P 500-ი გაიზარდა დაახლოებით 1.6% და წლის მანძილზე გაზრდილია 3.6%-ით. NASDAQ-ი გაიზარდა 2.2% და წლის მანძილზე გაზრდილია 8.5%-ით. აი საკმაოდ დიდი ზრდებია ჩვენეს. ნუ გასულ კვირას გაჩნდა გარკვეული ოპტიმიზმი კორონავირუსთან დაკავშირებით და ამას ოდნავ მოგვიანებით მოვყვებით ჩინეთს როცა გადავალ ამ განაპირობა ეს ოპტიმიზმი. მნიშვნელოვანია ამერიკასთან დაკავშირებით რომ სამშაბათს და ოთხშაბათს იყო Fed-ის ესე ვთქვათ კონფერენცია და ჯერომი პაუელმა რომელიც არის Fed-ის ესე ვთქვათ ჩიერმენი მან განაცხადა რომ ვერ ხედავს ესე ვთქვათ კრიტიკულ განგაშა კორონავირუსთან დაკავშირებით ეკონომიკური ეფექტის თვალსაზრისით და საკმაოდ ადრეა რომ კორონავირუსის ვთქვათ ეკონომიკური ეფექტი შეფასდეს. ასევე მოლოდინები ჩამოყალიბდა ამერიკაში სადაც 80%-ია მოლოდინი მასთან რამდენჯერ შეამცირებს Fed-ი და საპროცენტო განაკვეთს დაახლოებით 80%-ია მოლოდინი იმასზე რომ ორჯერ შეამცირებს, 50%-ია მოლოდინი რომ სადღაც ერთხელ მინიმუმ მაინც შეამცირებს. ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები. რაც შეეხება ეკონომიკურ მაჩვენებლებს ამერიკაში იყო შერეული არაერთგვაროვანი, გაზრდილია საცალო მოხმარება
იანვარში, ასევე მაგალითად სასოფლო მოხმობა კარგად გამოიყურება 0.3% გაიზარდა, თუმცა შემცირებულია სამუშაო, ეს ვთქვათ, ადგილები ამერიკაში თუმცა რამდენი სამუშაო ადგილი დაემატება ამერიკის ეკონომიკას და სამუშაო ადგილების რაოდენობა რაც იანვარში დაემატა და ინდუსტრიული წარმოება ბოლო 2 თვეა ორივე მაჩვენებლით უფრო ნაკლებიც და ვიდრე ამას ანალიტიკოსები ელოდებიან. რაც შეეხება ნავთობს და ოქროს ავტობუს ფასი გასუკვირას კარგად გაიზარდა დაახლოებით 3.9%, თუმცა წლის მანძილზე სადღაც 14%-იან ვარდნას აჩვენებს, ბოლო თვე ნახევარს თუ შევხედავთ. ოქროს ფასიც გაიზარდა სადღაც 1%-მდე 0.9%, და წლის მანძილზე 4.4% არის გაზრდილი. ევროზონას შევხედოთ, ევროზონაშიც ესე ვთქვათ, ევროზონასაც გადაედო ამერიკის საფონდო ინდექსების დინამიკა, ევროზონაში ძირითადი ინდექსები STOXX 600 გაიზარდა 1.9%, წლის მანძილზე გაზრდილია 3.9%, ანუ ეს ვთქვათ დადებით ტერიტორიაშია. DAX-ის გაიზარდა 1.7%, წლის მანძილზე გაზრდილია 3.7%, CAC 40 ფრანგული ინდექსი ყველაზე სუსტი დააჩვენა და ვიტყვი რატომაც, სადაც 0.7% გაიზარდა და წლის მანძილზე 1.5% არის გაზრდილი. ერთ სიტყვით ევროზონის ინდექსები წლის ჭრილში საკმაოდ ვთქვათ კარგად გამოიყურებიან. გასულ კვირას გამოვიდა ესე ვთქვათ ევროზონის მეოთხე კვარტლის ეკონომიკური მაჩვენებლები, მეოთხე კვარტალში და მნიშვნელოვნად შემცირებული ევროზონის ეკონომიკებში. ეს მოსალოდნელიც იყო. მთელი წლის ესე ვთქვათ ევროზონის საშუალო ესე ვთქვათ ეკონომიკური ზრდები სადღაც 0.9%-ით განისაზღვრა, ოდნავ დაბალია, ვიდრე ანალიტიკოსები ელოდებოდნენ. ეს მოხდა იტალიის და საფრანგეთის ხარჯზე. იტალიაში ეკონომიკა შემცირდა 0.3%, საფრანგეთში 0.1%-ით გასული წლის ბოლო მეოთხე კვარტალში და ამან განაპირობა მთელი წლის ესე ვთქვათ ეკონომიკური ზრდა სადღაც 0.9% საშუალო შეწონილი. ნახოთ ახლა ელოდება როგორი ეკონომიკური ზრდები იქნება პირველ კვარტალში მიმდინარე წლის. რაც შეეხება იაპონიას, იაპონიაში მოკლე სავაჭრო კვირა იყო, ან ნიკეი 225 თითქმის არ შეცვლიდა, მსუბუქად მოძრაობდა წლის მანძილზეც ოდნავ დადებით ტერიტორიაში შეიძლება ითქვას 0.12%-ით. რაც შეეხება ძირითად ეკონომიკურ მომავლენებს, მეოთხე კვარტალის ეკონომიკური ზრდა გამოქვეყნდა გუშინ და გასულ კვირას მთელი მოლოდინი იყო როგორი ეკონომიკური ზრდა იქნებოდა, არის მნიშვნელოვანი შემცირება მეოთხე კვარტალში 4%-ზე მეტი შეუმცირდათ ეკონომიკა იაპონიაში. ეს მოსალოდნელი იყო, არ ამხელა ვარდნა, მაგრამ მოსალოდნელი იყო ეკონომიკა შემცირდება, იმიტომ რომ ოქტომბრის დასაწყისში გასული წლის იაპონიაში გაზარდეს ეს ვთქვათ დღეგ-ის გადასახადი და ეს ბუმმა ვთქვათ მნიშვნელოვნად დააწვა ეკონომიკურ ზრდას, იაპონიის ეკონომიკურ ზრდას, ასევე კორონავირუსი თუ შევხედავთ ევროზონას და ამერიკას, ყველაზე მეტად იაპონიას ადარდებს კორონავირუსის ეკონომიკური ეფექტი, იმიტომ რომ ყველაზე მეტს შეიძლება ითქვას ჩინეთთან იაპონია ვაჭრობს ბევრი ეკონომიკური თვალსაზრისით და ნახოთ როგორ გამვითარდება მან მოვლენები. რაც შეეხება ჩინეთს, ჩინეთში შეიძლება ითქვას პირველად დავინახეთ ჩინეთის ინდექსის შანხაი კომპოზიტის და 1.45% გაიზარდა გასულ კვირას და წლის მანძილზე 4%-ზე მეტით არის შემცირებული, ბოლო 4 კვირაში პირველად გაიზარდა შანხაი კომპოზიტი. თავარი ყურადღება გაატანა კორონავირუსზე, გასულ კვირას როგორც ვთქვი, ოდნავ ოპტიმიზმი გაიზარდა, იმიტომ რომ ეს ვთქვათ მსოფლიოს ლიდერები შეთანხმდნენ, რომ მნიშვნელოვან მონიტორინგზე აიყვანენ კორონავირუსი. ჩინეთის პრეზიდენტმა ბევრი ესე ვთქვათ პრევენციული განცხადება გააკეთა, რომ მაქსიმალურ კონტროლზე აყვანილი იქ გასული კვირის 5 შაბათს შეცვალეს ესე ვთქვათ აღრიცხვა სტატისტიკის ინფიცირებულების და ამ ოდნავ გაზრდა გამოიწვია მაჩვენებლების, თუმცა ესე ვთქვათ ოპტიმიზმი მაღალია, რომ ვირუსის პრევენცია ხდება. ეკონომისტები იძახიან, რომ საკამოოდ ადრეა ჯერ იმაზე ლაპარაკი, რამდენად ამას ესე ვთქვათ საშუალოვადიან პერიოდში ეკონომიკური ესე ვთქვათ ზეგავლენა იქნება ეკონომიკებზე. სწრაფი და რა თქმა უნდა ყოველთვის საინტერესო და ეფექტური მიმოხილვისათვის გოგა მელიქიძე გალტენტაგარდის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გვერდებოდა საქმიანი დილის ეთერში. ჩვენ მასთან ერთად ვასრულებთ დღევანდელ გამოშვებას, გემშვიდობებით ხვალდილამდე წინ საქმის კურსის გამოშვებები გელდება და რა თქმა უნდა მუდმივად განახლებადი ამბები BM-წერტილი-ჭიზე.